დილა მშვიდობის საქმიან პარასკევს ვიწყებთ ტელეპიროზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტ დღეს საკანონმდებლო ორგანოში ელოდებიან კობაგონეტაძესთან კითხვები დეპუტატებს ორ თემაზე ექნება TBC ბანკის 2008 წლის ტრანზაქციასთან დაკავშირებული ჯარიმა და დაკრედიტების შეზღუდვის შემდეგ პირველი კვარტლის შედეგები უნდა შეჯამდეს. საბის პრეზიდენტის მიმართ კითხვები არ ყოფილა, თუმცა პასუხისმგებლობები ცალსახად მისკენ გადავიდა. გუშინ ფინანსთა მინისტრის განცხადების შემდეგ ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ ის არც არსებული მასშტაბით რეგულაციებს ემხრობოდა და ახლა ძალა სიტუაციიდან გამოსვლის საპოვნელად ეროვნულმა ბანკმა თავის თავში უნდა იპოვოს. საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებით პრემიერი მასშტაბების გადახედვას არ გამორიცხავს და ირწმუნება, რომ რისკები, რაც 2019 წლის 1 იანვრიდან ასამოქმედებელ რეგულაციას მოჰყვებოდა, გაანალიზებული იყო. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშში საპასუხოდ პრემიერი ასევე ამბობს, რომ კიბერდანაშაული, ისევე როგორც ფულის გათეთრების რისკები 21 საუკუნეში ნებისმიერი ქვეყნისთვის გამოწვევაა, მათ შორის ყველა განვითარებული ქვეყნისათვის და ბუნებრივია, საქართველო ვერ იქნება გამონაკლისი. 2019-22 წლებში საქართველოს რეგიონების გაზიფიცირების გეგმის მიხედვით ქვეყნის მასშტაბით ბუნებრივი აირით კიდევ 217 დასახლებული პუნქტი უნდა მომარაგდეს. პრემიერი ამბობს, რომ ამ მასშტაბით 1.200.000-ზე მეტ აბონენტს ბუნებრივ აირზე წვდომა ექნება, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში აბონენტთა მთლიანი რაოდენობის დაახლოებით 85% იქნება გაზიფიცირებული. 2019 წელს სახელმწიფო აგროდაზღვევის პროგრამის განხორციელება გაგრძელდება, გადაწყვეტილება მთავრობის ხდომაზეა მიღებული. დაზღვევა ყველა კულტურაზე გარდა ვაზისა სახელმწიფოს მხრიდან 70%-იანი თანამონაწილეობით დაფინანსდება, ვაზის დაზღვევა კი 50%-ით მოხდება. 19 მაისს გასამართი ჯუალედური არჩევნების ჩასატარებლად ცენტრალური საარჩევნო კომისია 4.466.910 ლარს მიიღებს. მთავრობის განკარგულების მიხედვით თანხა სარეზერვო ფონდიდან იქნება გამოყოფილი. პოლიეთილენის პარკების გამოყენება აიკრძალა 1 აპრილიდან, თუმცა მთავრობას შემოწმების მექანიზმები ამ დრომდე არ აქვს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ჩატარებული მორიგი მოკვლევისას 117 სახეობის მცენარეული ნიმუშიდან გენმოდიფიცირებული არც ერთი აღმოჩენილა. ფაოს სურსათის ფასების ინდექსი, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტის რძე, მარცვლეული მცენარეული ზეთი, შაქარი და ხორცი მოიცავს, საერთაშორისო ფასების ცვლილება არ ყოფილა, მარტში სტაბილურობის ტენდენციით გამოირჩეოდა და 167 ერთეული შეადგინა. თებერვლის თვესთან შედარებით მარტში ინდექსი 2 პუნქტითაა შემცირებული, ხოლო 2018 წლის მარტისთვის მაჩვენებელს თუ შევადარებთ 3.6%-ით. სამხრეთ კორეის ავიაკომპანია Korean Airways ჩარტერულ რეისებს სეული-თბილისის მიმართულებით 30 მაისიდან განაახლებს. რეისები თბილისის აეროპორტიდან ზაფხულის სეზონზე განხორციელდება. სილქნეტმა $200 მილიონი 5-წლიანი არაუზრუნველყოფილი ევროობლიგაციების გამოშვება წარმატებულად ობლიგაციების 100%-იანი ღირებულებით დაასრულა. ფასიანი ქაღალდის კუპონმა 11% შეადგინა. საქართველოს კაპიტალი მისი შვილობილი სამშენებლო ბიზნესის მიმართულებით 2022 წლის ბოლომდე დამატებითი საწესდებო კაპიტალის საჭიროებას ვერ ხედავს. საინვესტიციო ჰოლდინგში წლიურ ანგარიშში წერენ, რომ ძლიერი პლატფორმის და ბრენდის კვადრატის სახელის გათვალისწინებით საბინაო განვითარების ბიზნესი კარგად არის პოზიციონირებული ბაზარზე იმისთვის, რომ ქვეყნის სიმდიდრის ზრდასთან ერთად კერძო ბინადრობების მზარდი მოთხოვნით ისარგებლოს. მაისის მეორე ნახევარში თბილის საერთაშორისო სავალუტო ფონდის დირექტორი Forbes-ის სიაში ყველაზე გავლენიანების სამეულში მყარად მყოფი კრისტინ ლაგარდი ეწევა. მშვიდობისა, დიახ, დედაქალაქში კრისტინ ლაგარდს დაახლოებით თვე ნახევარში უმასპინძლებთ და ამ ვიზიტის ფარგლებში წინასწარ რაც ვიცით, ის არის, რომ გაიმართება შეხვედრები მთავრობის ეკონომიკური გუნდის წევრებთან. ლაგარდი საქართველოში პირველად ჩამოდის და ამ შემთხვევაში დედაქალაქში მისი სტუმრობა ყაზახეთში დაგეგმილი ტურნეს შემდეგ არის დაგეგმილი. კრისტინ ლაგარდი ამ თანამდებობას 2011 წლიდან იკავებს და ის Forbes-ის ყველაზე გავლენიანი ქალების სიაში მესამე ადგილზეა. ლაგარდი ფინანსურ და ეკონომიკურ რეკომენდაციებს აძლევს მსოფლიოს
199 ქვეყანას, მათ შორის ჩინეთს, რუსეთს და ბრიტანეთს, საქართველოსაც. ლაგარდის მმართველობის პერიოდში IMF-ს რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე მოუწია მუშაობა, მათ შორის მაგალითად ევროზონის ვალთან დაკავშირებული კრიზისი იყო, წელს კი ლაგარდმა ბანკებს ღიად მოუწოდა უფრო სწრაფი ტემპით განვითარდნენ ციფრული ეკონომიკის ხანაში და გახდნენ მოწყვლადები ციფრული ვალუტების მიმართ. დედაქალაქში სამაგერთ უკვე ვუმასპინძლეთ საქართველოს მთვის მნიშვნელოვან და ერთ-ერთ ყველაზე სტაბილურ პარტნიორებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკიდან EBRD-ის რეგიონული დირექტორის კატარინა ბიორლინ ჰანესესის და პრემიერ-მინისტრის შეხვედრისას მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ 2 წლის წინ EBRD იყო ერთ-ერთი პირველი საერთაშორისო ინსტიტუტი, რომელმაც რეგიონებში ინვესტიციების ჩადება დაიწყო, რამაც ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით ხელშესახები შედეგები გამოიყო. როგორც პრემიერი ამბობს, საქართველო გეგმავს, რომ ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი უახლოეს რამდენიმე წელიწადში დაასრულოს და გადაერთოს ისეთ ახალ პრიორიტეტულ მიმართულებაზე, როგორიც განათლებაა. როგორც თავის მხრივ EBRD-ის ხელმძღვანელი აღნიშნავს, მთავრობის მიერ გავრცელებული ინფორმაციით EBRD მზად არის, რომ განათლების რეფორმის განხორციელების პროცესში ინფრასტრუქტურის მიმართულებით საქართველოს მხარი დაუჭიროს. განათლების მიმართულებით დახმარება ნამდვილად წაგვედგება, იმედია უბრალოდ რიცხვების შემდეგ, სადღეგრძელოების შემდეგაც გვექნება შესაძლებლობა, რომ ერთიან ხედვაზე აკინძულ დოკუმენტში ვიხილოთ ეს ყველაფერი, თუ როგორ იგეგმება ცვლილებები, აკვარგიანობის და ეფექტურობის შეფასებას კი მერე დავიწყებთ. რიცხვებს და ვალდებულებებს რაც შეეხება სხვათა შორის გუშინ მთავრობის სხდომაზე კანონპროექტის ინიცირება შედგა, რომლის მიხედვითაც საქართველოს ნებისმიერი ხელისუფლება გახდება ვალდებული ბიუჯეტის მეოთხედი განათლების სექტორის დაფინანსებას მოახმაროს. მთავრობა საკანონმდებლო შტოს კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვასაც თხოვს. პროექტის მიხედვით განათლებაზე ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 6% უნდა დაიხარჯოს. 2019 წელს განათლებაზე 1,6 მილიონი დაიხარჯება, მომავალ წელს კი 2 მილიარდამდე გაიზრდება ეს თანხა. 2022 წელს ის გაუტოლდება მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-ს და გახდება 3,4 მილიონი ლარი. პრემიერმა თქვა, რომ თანხა განათლების 5-ვე დონეზე იქნება განაწილებული და შესაბამისად 5-ვე დონის მიხედვით იქნება ზრდა. რაც შეეხება EBRD-ის დელეგაციის ვიზიტს და შეხვედრებს, მიმდინარე დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ შედგა ასევე საუბარი საქართველოს ვიცე-პრემიერთან, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრთან მაია ცქიტიშვილთან, ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის რეგიონულმა დირექტორმა, რომელიც სამინისტროში მივიდა, როგორც თავად სამინისტრო ეუწყება, შეხვედრაზე განიხილა ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობა, სამომავლო გეგმები და თანამშრომლობის პერსპექტივები. EBRD-ის წარმომადგენლებმა ასევე გამოხატეს დაინტერესება და მზადყოფნა, რომ უფრო აქტიურად ჩაერთონ საგზაო, წყლის, ნარჩენების მართვის სექტორში და ასევე კერძო საჯარო პარტნიორობის ხელშემწყობ რეგიონულ პროექტებში. ყურადღება, როგორც ამბობენ, გამახვილდა EBRD-ის სტრატეგიაზე საქართველოს დაკავშირებით მის პრიორიტეტებზე რეგიონული და ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისით. შეხვედრა იყო ფინანსთა მინისტრთანაც და საინტერესო გზავნილები ამ მიმართულებითაც. მართალია, ჩვენი სტუმრები უკვე თბილისში ჩამოსულები და მომავალში ჩამოსასვლელები, რა თქმა უნდა, ვიზიტს პირდაპირ რეისით შეერთებული შტატებიდან ვერ ახორციელებენ და ტრადიციული მეთოდით გსტუმრობენ, თუმცა ეს შესაძლებლობა, როგორც ამბობენ, ხელმიუწვდომელი მხოლოდ ჯერჯერობით არის. მამუკა ბახტაძემ გუშინდელი განცხადების მიხედვით ყველაფრის შესაძლებლობა დაფიქრების საშუალება მოგცა. ის ამბობს, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მაინც იმ კვლევაზე იქნება დამოკიდებული, რომელსაც ეკონომიკის სამინისტრო ატარებს და თუ კვლევა დადებითი აღმოჩნდება, შესაძლოა საქართველოდან, კონკრეტულად კი თბილისიდან ამერიკის შეერთებულ შტატებამდე პირდაპირ რეისები დაინიშნოს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის დაიწყოს პირდაპირ ავიარეისები. შესაბამისად, ეკონომიკის სამინისტრო უკვე მუშაობს ეგრეთ წოდებულ feasibility study-ზე, ეკონომიკურ კვლევაზე, რომელიც რამდენიმე კვირაში დასრულდება და ეს feasibility study დაგვეხმარება ჩვენ, რომ მოვიძიოთ შესაბამისი კომპანია, რომ რაც შეიძლება დროულად დაიწყოს ფრენები საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. და მაინც ჯერ ისევ ტრადიციული საჰაერო რეისებით საქართველოში ჩამოსულ სტუმრებთან, მათ შორის სავალუტო ფონდიდან, როგორც ჩანს, პრემიერი ეროვნულ ბანკთან ერთად შემცირებული მიმდინარე ანგარიშის დეფიციტით გეგმავს, რომ თავი მოიწონოს. არ დაკითხვა BMC-საგან მამუკა ბახტაძეს სულ სხვა თემაზე დაუსვეს.
თქვენ თუ ხედავთ რისკებს, თუ ეს დაიწყო მასობრივად არასაფინანსო საქმიანობით დაკავებულმა ბიზნესმა, კომპანიებმა, რომ დაიწყონ განვადებების კეთება, თან მით უმეტეს რომ ისინი არ არიან ეროვნული ბანკის რეგულაციების ქვეშ, რა შედეგები შეიძლება მოგვიტანოს იმან და ხო არ გამოვა ისე რომ ბანკებისგან ჭარბვალიანობას რო თავი ავარიდოთ, აღმოჩნდებით რომ ტექნიკის მაღაზიები თუ დეველოპერებისგან ვიქნებით ჭარბვალიანები. აი თუ გქონდათ ეს გათვლილი, როდესაც ამ რეგულაციებზე იმუშავეთ და გადაწყვიტეთ. ბუნებრივია, როდესაც ჩვენ საუბრობთ პასუხისგებლიანი დაკრედიტების სისტემაზე, იქ თითეული რისკი იყო გაანალიზებული. მე მესმის, რომ ბიზნესი არის პროაქტიული, მე ამას მხოლოდ მივესალმები. ბიზნესი არ ითმენს და ასევე არ ითმენს ის, რომ საქართველოს აქვს უნიკალური შედეგები მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირების თვალსაზრისით. რაც შეეხება განვადებებს მაღაზიებში სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკის შესაძენად, ეს კითხვა არის იმ ბუნების, რომელსაც ჭირდება სამართლებრივი შეფასება. მე ნამდვილად არ ვიცი, ჩვენ კანონმდებლობა რამდენად შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს ამ ყველაფერს. მე მივესალმები ყველაფერს, რომელიც მოქცეულია საკანონმდებლო ჩარჩოში და იზიარებს იმ სულისკვეთებას, რომ საქართველოში უნდა არსებობდეს პასუხისგებლიანი დაკრედიტების სისტემა. Როგორი შეიძლება იყოს ინექციური ჩარევა, კურსის უცვლელად ამაზე კობაგონეტაძესაც მოუწევს დღეს პასუხის გაცემა ეროვნული ბანკის პრეზიდენტ საკანონმდებლო ორგანოში მოусმენენ. წინასწარ გაწერილი გეგმით თემა და მიმართულება ორია, TBC ბანკის დაჯარიმება 2008 წლის ტრანზაქციასთან დაკავშირებით, რომელზეც გამოძიება პროკურატურასაც დაწყებული აქვს და რეგულაციები, რომელიც 1 იანვრიდან ამოქმედა და დაკრედიტება შეიზღუდა. ფინანსთა მინისტრმა გუშინ კიდევ ერთხელ თქვა, რომ არსებული მასშტაბით რეგულაციების მომხრე ის თავიდანვე არ ყოფილა და ახლა ეროვნულმა ბანკმა უნდა იპოვოს თავის თავში ძალა იმისთვის, რომ მათ გადახედოს. პასუხისმგებლობები მთავრობამ ნაწილობრივ ეროვნული ბანკისკენ გადაიტანა. მეორე მხრივ საკანონმდებლო ორგანოდან გაჟღერებული შიდა განვადებების წამახალისებელი გზავნილი შეაფასა ფინანსთა მინისტრმა და ივანე ვაჭავარიანმა თქვა, რომ აქაც გარკვეულ რისკებს ხედავს. ვადასტურებ, რომ არც მაშინ ვიყავი მომხრე ამ მასშტაბის რეგულაციების, არც დღეს ვარ მომხრე, იმედს ვიტოვებ, რომ ეროვნული ბანკი შეძლებს და იპოვებს თავის თავში ძალას თუ საჭიროა გადახედოს ამ რეგულაციებს. კიდე გიმეორებთ, ჯერ ცოტა ნაადრევია, რომ სრულად ჩვენ შევძლოთ ამ რეგულაციების ეფექტი გავსაზღვროთ და თქვა, თუმცა ზედაპირულად და შევარაღებელი თვალითაც ჩანს ამ რეგულაციების ეფექტი მაგალითად სამშენებლო სექტორზე და მე მიმაჩნია, რომ იქ შეძლების დაგვარად უნდა მოხდეს ამ რეგულაციების შესუსტება. ეს არის ჩემი აზრით, ძირითადში მთავრობას იზიარებს ამ სულისკვეთებას. და განვადებების ნაწილს რაც შეეხება, განვადებების ნაწილს კი ბატონო, თავისთავად შეიძლება ისიც იყოს რაღაცა რისკის, ესე ვთქვათ, მატარებელი თავის თავში, ამას ერთიანად უნდა შევხედოთ. მე არ მგონია, რომ განვადებების შემთხვევაში არასაფინანსო სექტორის შემთხვევაში ეს უნდა იყოს ხრელი და საფინანსო სექტორისთვის უნდა იყოს რაღაც შეზღუდული, ეს უნდა იყოს რასაკვირველია ერთიანი სივრცე და ერთი რეგულაცია ვრცელდება. უბრალოდ საკუთრივ რეგულაცია რამდენად უნდა გადაიხედოთ, კიდე გიმეორებ, რომ ამაზე მიდის მუშაობა, მსჯელობა, მათ შორის ეროვნულ ბანკთანაც. უდავოდ საინტერესო დღეგველოდება და სრული ინფორმირებისათვის BMG-ის ვებგვერდი დეტალურად გაგიახლებთ ინფორმაციებს, მათ შორის საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე მოსმენიდან. დაკრედიტებაზე და სების პრეზიდენტის გამოსვლაზე დღეს ანალიტიკას ეთერშიც ბევრ საინტერესო შეფასებას და ანალიზს მოისმენთ და მოდი ახლა ცოტა სხვა თემებსაც გადავწყვეტ. საქართველოს ბაზრისათვის პირველი ქართული საქმიანი ქსელი ვორკო ამოქმედა. ახალი ციფრული პლატფორმა საშუალებას იძლევა, როგორც ამბობენ, რომ მარტივად და საქმიანად ბიზნესი და ფიზიკური პირები ერთმანეთთან დააკავშიროს. საქმიან ქსელში ფიზიკური პირების რეგისტრაცია იქნება უფასო და რაც შეეხება ბიზნეს კომპანიებისათვის უფასო და დამატებით პრემიუმ სერვისები მოქმედებს, რაც თავის მხრივ გარკვეულ თქვათ ფინანსურ დანახარჯს გამოიწვევს. უფასო სარგებლობისათვის განკუთვნილი სერვისების გამოყენება კი კომპანიებს ნებისმიერი ბრენდის ცნობადობის გაზრდისთვის და მარკეტინგული მიზნებისთვის დაეხმარებათ. საინტერესო ამბავი უნდა იყოს ეს გუშინდელი შემოთავაზება, რამდენად შეძლებს, რომ სოფლიო გიგანტებს სოციალური ქსელებიდან თუნდაც პროფესიულ და სამუშაო მიმართულ
გამოსვლებაზე აქცენტით კონკურენცია გაუწიოს ქართულმა პლატფორმამ, ეს არ ვიცი, ნახოთ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში წარმატება შეგვიძლია უსურვოთ. ამაში უკვე კარგად დახელოვნებული და მსოფლიოს მყრობელი Facebook-ი კი ტრადიციულ მედიას ეპოტინება ახლა. 2019 წლის ბოლომდე Facebook-ი ამბობს, რომ გეგმავს მაღალი ხარისხის ახალი ამბებისათვის ცალკე განყოფილებას შექმნას. როგორც Engage.de წერს, მარკ ცუკერბერგის მინიშნებების მიხედვით, სერვისზე წტომა უფასო უნდა იყოს მომხმარებლისათვის. Facebook-ისა და მედია ორგანიზაციების შესაძლო თანამშრომლობის შესახებ სხვათა შორის ინფორმაცია ჯერ კიდევ 2018 წლის ზაფხულში იყო გავრცელებული. რამდენიმე თვის წინ დაანონსებული საჯარო დისკუსიების ფარგლებში, რომელიც ინტერნეტისა და საზოგადოების მომავალს ეხებოდა, ცუკერბერგმა ბერლინში მოგზაურა და ევროპაში ყველაზე მსხვილი მედია გამომცემლობების აღმასრულებელ დირექტორებთან ინტერვიუების ჩაწერა. ჟურნალისტებიც გადაწყვიტა, როგორც ჩანს. 25 იანვარს Apple-მა რამდენიმე ახალი პროდუქციის პრეზენტაციაც გამართა და ეს იმას ნიშნავს, რომ რეალურად ორი უმსხვილესი საშუალება გეგმავს, რომ საკუთარ სივრცეში შეიტანოს მედია პროდუქტი. Apple News Plus-ი, რომელშიც 300 ჟურნალის ციფრული ვერსია მოიყრის თავს, შემოდგომიდან უნდა გახდეს ხელმისაწვდომი. მოკლედ, ასეთი ამბებია, თანდათან ტრადიციულ მედიას, ელექტრონული მედიას საშუალებები ენაცვლებიან და როგორც ამბობენ, მათ არხებზე იქნება პირველი გამოჩენა უახლოეს თვეებში. ამასობაში European Health Journal-ის ვებგვერდზე გამოქვეყნდა კვლევა, რომლის მიხედვითაც ევროპის საშუალო სტატისტიკურ მაცხოვრებელს ჰაერის დაბინძურების გამო სიცოცხლის 2 წელი აკლდება. ამავე წყაროს მიხედვით ყოველწლიურად ევროპაში დაახლოებით 800,000 ადამიანი ნაადრევად ჰაერის დაბინძურების გამო კვდება. ანგარიშის ავტორები ამბობენ, რომ ჰაერის დაბინძურების გამო სიკვდილიანობის 40-დან 80%-მდე არა სასუნთქი გზების, არამედ გულწისხმთა დაავადებებს უკავშირდება. კვლევარების განცხადებით, საწვავის მოხმარებიდან გამოწვეული ჰაერის დაბინძურების პრობლემა შესაძლოა ძალიან სწრაფადაც გადაიჭრას. ეს კი სუფთა და განახლებად ენერგოწყაროებზე გადართვით მოხდება, რაც თავის მხრივ სიკვდილიანობასაც შეამცირებს. ამ დღეებში კიდევ ერთი კვლევა იყო, დიდად განსხვავებული მონაცემების სხვათა შორის არც აქ გამოჩენილა. CNN-ის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის ავტორები მიუთითებენ, რომ დაბინძურებული ჰაერი ბავშვების სიცოცხლის ხანგრძლივობას საშუალოდ 20 თვით ამცირებს. სამხრეთ აზიის ქვეყნებში მცხოვრები ბავშვები კი ამ მხრივ ყველაზე მოწყვლადები აღმოჩნდნენ. State of Global Air-ის ანგარიშის თანახმად ჰაერის დაბინძურება მსოფლიოში სიკვდილიანობის გამომწვევი მეხუთე წამყვანი ფაქტორი გახდა. ამის გამო გაცილებით მეტი ადამიანი იღუპება, ვიდრე მაგალითად ალკოჰოლისაგან, არასაკმარისი საკვებისაგან ან ნარკოტიკებისაგან. განსაკუთრებით მაღალი რისკის ქვეშ კი აზიისა და აფრიკის ქვეყნები მოხვდნენ. კვლევის თანახმად სამხრეთ აზიის ქვეყნებში ჰაერის დაბინძურების გამო დაბადებული ბავშვების სიცოცხლის ხანგრძლივობა 30 თვით ნაკლები იქნება, მსოფლიოში კი საშუალოდ ეს მაჩვენებელი 20 თვით განისაზღვრა, როგორც გითხარით. მარტის ბოლოს ასევე ცნობილი იყო, რომ ამ კვლევების შედეგების მიხედვით ჰაერის დაბინძურების დონე მოზარდებში აშლილობასაც იწვევდა. მოკლედ, გარემოს დაბინძურება, რომ პრობლემურია, ყველგან და უდაოდ საშიშ პრობლემად არის წარმოჩენილი. ამას მე მგონი ცალსახად ყველანი ვთანხმდებით და ისიც შესათანხმებელი საკითხი არის, რომ კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს და არა ალაგ-ალაგ ნაგლიჯ ინიციატივების თქვათ გამოჩენა და მათი აღსრულება და თითოეულ დეტალს რომ მნიშვნელობა აქვს, ამაზეც ალბათ ბევრი დამეთანხმება. ყველა თავისებურად ცდილობს, მაგალითად ნორვეგია გახდა პირველი ქვეყანა, სადაც გაყიდული ავტომობილების ნახევარი არის ელექტრომობილი. Reuters-მა დაწერა, რომ მარტის თვეში გაყიდული დარეგისტრირებული ავტომობილების 58% იყო ელექტრომობილი. გარემოს დამცველები ამას მიესალმნენ და თქვეს, რომ ეს დადებით გავლენას იქონიებს გარემოზე. ნორვეგიაში ელექტრომობილები საქართველოს მსგავსად სხვათა შორის გადასახადებისაგან თავისუფლები არიან. ამასთან ისინი გარკვეული შეღავათებით სარგებლობენ სხვა ავტომობილებთან შედარებით და ამაზე დეტალურად რამდენიმე წამში გეტყვით. 2018 წელს ნორვეგიაში ავტოპარკის მხოლოდ მესამედი იყო ელექტრომობილი, მსგავსი რაოდენობის ელექტრომობილი კი ჯერ არც ერთ ქვეყანაში არ ფიქსირდება. როგორც ნორვეგიის ელექტრომობილების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, 2025 წლისათვის ქვეყანაში ავტოპარკის 100% სწორედ ელექტრომობილი უნდა იყოს და ამის რეალური შანსიც აქვთ. იმ ფონზე, რომ შემაშფოთებელ ანგარიშებს არც მკვლევარები აკლებენ და არც ჩვენ მათ ტირაჟირებას, ალბათ პრობლემის იწვავზე დავა აღარ ღირს. ნორვეგიის მაგალითს კი ჯერ ბევრი ვერ მიხვდება რაოდენობის მხრივ, თუმცა შედეგებისათვის ძალიან ბევრს აკეთებენ და მათ შორის გარკვეულ შემთხვევებში ერთი და იგივე მიდგომებიც არის გამოყენებული. აი
გავიზიაროთ რამდენიმე და გეტყვით ახლა რას გულისხმობ. ზოგიერთ ქვეყანაში ელექტრომობილების შემძენებს აჯილდოვებენ კიდეც. მათ შორის ნორვეგიაშიც. გარდა იმისა, რომ როგორც გითხარით, სარეგისტრაციო მოსაკრებელს არ ეხდიან, ელექტრომობილების მფლობელები გათავისუფლებულები არიან გზებით სარგებლობისათვის დაწესებული გადასახადისაგან. სარგებლობენ უფასო პარკირებით. ბორანით მგზავრობისას მხოლოდ ნახევარფასს იხდიან. და ზოგიერთი შეღავათი შეიძლება ჩვენთვისაც ნაცნობი იყოს, მაგრამ ყველა ალბათ არც დაგჭირდება. იმის გამო, რომ დაბინძურების დონე სულ უფრო იმატებს, ავსტრიაში მაგალითად სიჩქარის ლიმიტია დაწესებული მავნე აირების შესამცირებლად ამ ქვეყანაში ბენზინისა და დიზელზე მომუშავე მანქანებისათვის ზოგიერთ გზატკეცილზე ავტომობილს მხოლოდ 100 კმ/სთ სიჩქარით გადაადგილება შეუძლია, თუმცა ამავე გზებზე ელექტრომობილებს 130 კმ/სთ სიჩქარით სიარულის უფლებაც მისცეს. ჩინეთში ის, ვინც ელექტრომობილს ყიდულობს, საშუალოდ $10,000 ოდენობის სუბსიდიას იღებს და ამასთანავე შეძენის გადასახადისაგანაც თავისუფლდება. დაგეგმილი არის, რომ 2040 წლისათვის ყოველი მეორე მანქანა უნდა იყოს აქ ელექტრომობილი. სუბსიდიის და მანქანის ყიდვის შემთხვევაში დამატებითი ფულის მოცემის რა გითხრათ, მაგრამ ფაქტია, ჩვენ ვცდილობთ, რომ ელექტრომობილების ყოლა წავახალისოთ და ალბათ ეს შედეგებზეც პოვებს მალე ასახვას. ნორვეგიას რამდენ წელში დავეწევით ამ ნაწილში, ამის თქმა რთული იქნება. ამაგერად შეგვიძლია ვნახოთ დღეს რა ხდება ბიზნესსა და ეკონომიკაში და მოდი გადავხედოთ სიახლეებს. ICT-ის კვლევის მიხედვით 2019 წელს ქართველი მომხმარებლები პურის და პურპროდუქტების ფასების კიდევ უფრო მეტ ზრდას ელოდებიან. საქართველოს რკინიგზა ტვირთბრუნვის ზრდის ტენდენციას ჯერჯერობით ინარჩუნებს. ტაქსების რეფორმის ფარგლებში კი თბილისში ლიცენზირებული ტაქსის მფლობელებზე 1 მარტიდან ამ დრომდე 136 გადაღების ვაუჩერია გაცემული. უკანონოდ შეჭრილმა მოქალაქეებმა დირსის ტერიტორია დატოვეს. ინფორმაცია BMG-ის კომპანიაში დაუდასტურეს. ეს გუშინ გვიან ღამით მოხდა. 29 მარტში გახსენებთ, კომპანია დირსის საცხოვრებელ კორპუსში 60-მდე ოჯახი შეიჭრა და შენობა დაიკავეს. დევნილების მოთხოვნა საცხოვრებლით უზრუნველყოფა იყო და როგორც დევნილები განმარტავენ, მათ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო დირსში აშენებულ კორპუსებში ბინების გადაცემას დაპირდა, თუმცა მოლაპარაკებებში ჩართვის შემდეგ მათ როგორც გითხარით ამ დროისათვის სრულად დატოვეს დირსის საცხოვრებელი კორპუსები, მაგრამ როგორც ამბობენ, რიგ შემთხვევებში კომპანიამ მიიღო საკმაოდ დიდი ფინანსური ზარალი დაზიანებებისაგან, რომელიც იქ მყოფი ადამიანების მხრიდან არის ამ ახლად აშენებულ საცხოვრებელ კორპუსებისათვის მიყენებული. 2019 წელს ქართველი მომხმარებლები პურის და პურპროდუქტების ფასების კიდევ უფრო მეტ ზრდას უნდა ელოდონ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა ICT თებერვლისთვის აგრომიმოხილვაში წერს ამასთან დაკავშირებით და ანგარიშის მიხედვით ხორბლის წარმოების პროგნოზი 2019 წლისათვის არც თუ ისე დამაიმედებლად გამოიყურება. მოსალოდნელი არის, რომ რუსეთში ხორბლის წარმოების 16%-ით შემცირება მოხდეს, ხოლო ქვეყნის ექსპორტი შესაბამისად 11%-ით შემცირდეს. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს ხორბლის ფქვილის წმინდა იმპორტიორია და რუსეთის წილი საქართველოს ხორბლის ფქვილის იმპორტში დაახლოებით 90%-ს შეადგენს, ICT-ის შეფასებით საერთაშორისო ბაზარზე არსებული ტენდენციები ქართულ ბაზარზე მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს. თებერვალში თევზეული 12,9%-ით, ხოლო პური და პურპროდუქტები 10,2%-ით არის გაძვირებული. ანგარიშის თანახმად, რომელიც ICT-მა გამოაქვეყნა, მიმდინარე წლის თებერვალში მნიშვნელოვანი ცვლილებას რუსეთის შემდეგ მათ ჯგუფებმა განიცადა. ეს არის თევზეული გაძვირდა 12,9%-ით, პური და პურპროდუქტების ფასი 10,2%-ით არის გაზრდილი, ბოსტნეული და ფახჩეული 7,6%-ით და ხორცი და ხორცის პროდუქტები 4,3%-ით. საქართველოში ფერმერთა უმრავლესობა ეგრეთ წოდებული შემთხვევითი ფერმერები არიან და არა მოწოდებით ფერმერები, ესეც ICT-ის 2019 წლის მარტის მიმოხილვაშია ნათქვამი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა მიიჩნევს, რომ შემთხვევითი ფერმერების უმეტესობა ვერ აკმაყოფილებს შრომის ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს ცოდნის და უნარების მიხედვით. მიმოხილვაში წაიკითხავთ, რომ სოფლის მეურნეობაში არსებული მაღალი დასაქმების მაჩვენებელი და მთლიან შიდა პროდუქტში ამ სექტორის შემცირებული წილი პროფესიული განათლების გაძლიერებას და სტრუქტურული ცვლილებების აუცილებლობაზე მიუთითებს. ICT მიიჩნევს, რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმების მაღალ მაჩვენებელს იწვევს ისიც, რომ ეკონომიკის სხვა სექტორებში სამუშაო ადგილების სიმცირეა.
საპარტნიორო ფონდმა ბელარუსში შვილობილი კომპანია დააფუძნა. კომპანია 2018 წელს შეიქმნა და ფონდის განმარტებით მისი საქმიანობის ძირითადი მიზანი ბელარუსის რესპუბლიკაში ქართული პროდუქციის პოპულარიზება იქნება. ფონდის შვილობილს ბელარუსის მთავრობა მინსკის ცენტრში 1350 კვადრატული მეტრის ფართი უსასყიდლოდ გადასცა. ადგილზე სახელმწიფო ფონდი ქართულ სახლს ააშენებს, პროექტი მინსკში ქართული ღვინის სახლს, მარანს, ენოთეკას, საგამოფენო დარბაზებს და ქართული პროდუქტების მაღაზიებს გააერთიანებს. საქართველოს რკინიგზა ტვირთბრუნვის ზრდის ტენდენციას ინარჩუნებს. იანვარ-თებერვალში ქვეყნის ერთადერთმა სარკინიგზო გადამზიდავმა 1,600,000 ტონა გაატარა, რაც 100,000 ტონით მეტია შარშანდელ მაჩვენებელს თუ შევადარებთ. ასეთივე იყო ზრდა მხოლოდ იანვარშიც. თითოეულ თვეში რკინიგზით 800,000 ტონა ტვირთის გადაზიდვა მოხდა და მთლიანობაში ქვეყნის დერეფანში ტვირთბრუნვამ 5,600,000 ტონა შეადგინა. ძირითადი დატვირთვა კი საავტომობილო გადაზიდვებზე მოდიოდა. კახაკალაძე მეტროს ვაგონების მძიმე მდგომარეობაზე საუბრისას ამბობს, რომ მერია ახალი ვაგონების დამატებას გეგმავს. უახლოეს დღეებში გამოცხადდება ტენდერი და ახალი ვაგონების შემოყვანა რეაბილიტაცია მოხდება. ეს პროცესი კი გაგრძელდება, ამბობს თბილისის მერი. მისი თქმით, ამოცანა ისაა, რომ ამ ახალი შემადგენლობების დამატებით პიკის საათებში 2,5 წუთი იყოს მოცდის დრო, როგორც ყველა განვითარებულ ევროპულ ქალაქშია. კალაძე ამბობს, რომ მერია მუშაობს აზიის განვითარების ბანკთან ვენტილაციის სისტემისა და ელექტროგაყვანილობის განახლებაზე, რაზეც 70 მილიონი დაიხარჯება. მეტროს სადგურ 300 არაგველზე ტექნიკური ხარვეზების გამო მეტროს მოძრავი შემადგენლობა მგზავრებისაგან გუშინაც დაცალეს. მერიამ თბილისში შემორჩენილი ხელმძენარეების შეწამლა დაიწყო. პირველ ეტაპზე ჭადრის ხეები 2140 ძირი შეიწამლა მტკვრის ორივე სანაპიროზე, რომელსაც აღმოუჩნდა დაავადება. პირველად გამოიყენეს ასევე იტალიური ბორდო 3%-იანი სპირტიანი ხსნარი, რომელიც ეფექტური საშუალება იქნება მცენარეების კვირტების დაბერვის ფაზაში, როგორც თავად განმარტავენ და ჯამში სულ 6745 ძირი ხე უნდა შეიწამლოს. კულტურული მიმართულებით განხორციელებული აქტივობის ანგარიშის პრეზენტაციაზე კი თბილისის მერმა გუშინ განაცხადა, რომ ამ მიმართულებით შესრულებულ სამუშაოებზე თბილისის მერია ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტის მთავრობის მიერ დაგეგმილი პროექტებით ყველასთვის საამაყო იყოს. კალაძე ამბობს, რომ თბილისის მერიისათვის 2019 წელი დედაქალაქის ბიუჯეტის მოცულობის თვალსაზრისით განსაკუთრებული იქნება. ის მილიარდს გადაჭერბებს და შესაბამისად ყველა მიმართულებით მნიშვნელოვნად გაიზრდება ხარჯები. რესურსი არ არის იმის, რომ ერთ წელიწადში 15 ბანკი შემოწმდეს, ამიტომ ციფრი იყო ზუსტად იგივე, რაც 2017 წელს. ამასთან დაკავშირებით შემოსავლების სამსახურის უფროსმა ვახტანგ ლაშქარაძემ განაცხადა. ის ამბობს, რომ 2018 წელს სრული საგადასახადო შემოწმება მხოლოდ 5 ბანკმა გაიარა, ხოლო დანარჩენი ბანკების შემთხვევაში მხოლოდ კონკრეტული დეკლარაციების და ფაქტურების შემოწმება მოხდა. რასაც შემოწმებას ვეძახით კლასიკურ სულ შემოწმდა 5 ბანკი, დანარჩენი მათგანზე მოთხოვნილი იყო დაბრუნება მაღალი თანხების ზედმეტობების, უბრალოდ მოთხოვნილი არ იყო, როგორც იცით, 2018 წლიდან დავიწყეთ ზედმეტად გადახდილი თანხების კონტროლი, ეს იყო უბრალოდ ზედმეტად გადახდილი თანხებზე მხოლოდ კონკრეტული დეკლარაციის და კონკრეტული ფაქტურების შემოწმება. ეს არ არის სრული საგადასახადო შემოწმება, ეს იყო თემატური, მხოლოდ ერთ თემაზე და ის კლასიკურ შემოწმებად არ შეიძლება ჩაითვალოს, თორემ რესურსი რო 15 ბანკი ერთ წელიწადში შევამოწმოთ, ფიზიკურადაც არ გვაქვს. ამიტომ ციფრი იყო ზუსტად იგივე, რაც 2017 წელს. ტაქსების რეფორმის ფარგლებში კი თბილისში ლიცენზირებული ტაქსის მფლობელებზე 1 მარტიდან ამ დრომდე 116 გადაღებების ვაუჩერია გაცემული. როგორც მომსახურებაზე ტენდერში გამარჯვებული კომპანია ალმას გენერალური დირექტორი გიორგი ტრაპაიძე ამბობს, გადაღებების ვაუჩერი უკვე განაღდა და ისარგებლა 24 ლიცენზირებული ტაქსის მძღოლმა. 1 მარტიდან ტაქსის მძღოლებს საკუთარი ავტომობილებისათვის 2 სახის ვაუჩერი გადაეცემათ. ერთი ვაუჩერი ავტომობილის სალონის ქიმიური წმენდისათვის არის განკუთვნილი, მეორე კი სატრანსპორტო საშუალებების გადაღებისათვის. ტაქსებთან მიმართებაში ახალი ვიზუალური სტანდარტი 2019 წლის 1 ოქტომბრიდან უნდა ამოქმედდეს.
ქუთაისის მერიამ მორიგი სასამართლო დავაწყა გოყოფილმა თანამშრომლებმა მაია მაისურაძე მერიას მეორე ინსტანციაში მოუგო ნიუპრესის ინფორმაციით სააპელაციო სასამართლოს მოსამართლის გადაწყვეტილებით მერიას კულტურის სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილის სამსახურში აღდგენა და განაცდურის გადახდა დაევალა. მაია მურისიძის განცხადებით სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება და მოსარჩენელ მხარეს მისი სამსახურში აღდგენა და განაცდურის გადახდა დაევალა. მერიას ასევე მოუწევს რომ ადვოკატის მომსახურების და სხვა ხარჯები გადაიხადოს. გასაჩივრებს თუ არა მერია ორი სასამართლოს გადაწყვეტილებას შემდეგ ინსტანციაში ესჯერჯერობით უცნობია. 2018 წელს რეორგანიზაციის ფარგლებში სხვა თანამშრომლებთან ერთად არის კულტურის სამსახურის ყოფილი უფროსის მოადგილე გათავისუფლებული. ქუთაისის მერია მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში ახლად გახსნილი სკეით პარკის მოედნის დაზიანებული შემოღობის აღდგენის მიზნით ტენდერი გამოაცხადა და სამუშაოებისათვის კი მერია 14000-მდე ლარის დახარჯვას გეგმავს. ელექტრონული ტენდერის პირობების მიხედვით ამ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას დაზიანებული შემოღობის მოხსნა და ახალი ღობის გაკეთება ევალება. სახელმწიფო შესყიდვის საწყისი თანხა 13957 ლარია. წინადადებების მიღება კი 15 აპრილს დამთავრდება. მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში სკეით პარკი გასული წლის სექტემბერში გაიხსნა. სამუშაოები ქალაქის ბიუჯეტიდან 197,000 ლარით დაფინანსდა. მაშინ მოკლე ხანში კი გაერკვა, რომ ახლად გახსნილი პარკის ღობე და ინფრასტრუქტურა დაზიანებულია. რა სამუშაოები ჩატარდა სკეით პარკში ხარვეზების გამოსასწორებლად და რატომ გახდა შემოღობისათვის ახალი ტენდერის გამოცხადება საჭირო ნიუპრესი ამასთან დაკავშირებით ქალაქის მერიიდან პასუხს ელოდება. სკეით პარკის მოწყობის სამუშაოები კი შეპასე დაკმში ასრულა. კონტრას ხშირად გვესმის და ფაქტებიც ხშირად მეტყოლებენ იმაზე, რომ სუნელებში ტყვის შემცველობა საკმაოდ მაღალია, თუმცა ზოგიერთი კომპანია ამტკიცებს, რომ ამ მიმართულებით თავისი პროდუქცია უსაფრთხოა და შესაბამისად მათ მიერ წარმოებულ პროდუქტებში ტყვის შემცველობა არ არის. ერთ-ერთი ასეთი სუნელების მწარმოებელი კომპანია ჯეოვა, რომელმაც თავის საწარმოში დისტრიბუტორთა ასოციაციის დახმარებით სურსათის ეროვნული სააგენტოს ექსპერტები მიიწვია. უფრო მეტ დეტალს უკვე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. სუნელების მწარმოებელი კომპანია ჯეო ქართულ ბაზარზე 2005 წლიდან ოპერირებს და ამ ეტაპზე ბაზარს 80-მდე დასახელების პროდუქტს აწვდის. კომპანიაში ამბობენ, რომ ბოლო დროს მათ მიმართ სხვადასხვა ბრალდებები ვრცელდება, იმასთან დაკავშირებით, რომ ჯეოს მიერ წარმოებულ სუნელებში ტყვის შემცველობაა. ამის პარალელურად კი ჯეოს მენეჯმენტი ამტკიცებს, რომ ეს ყველაფერი სიცრუეა. ძალიან შეგვაწუხეს სუნელებთან დაკავშირებით, ტყვის რაოდენობა სუნელებშია და ამიტომ ჩვენ რომ დაზღვეული ვიყოთ, სპეციალურად მოვიყვანეთ სურსათის ეროვნული სააგენტოდან, ვიღებთ ნიმუშებს, ვაგზავნით ევროპის აკრედიტებულ დაწესებულებებში, ანუ იქიდან მიღებული დადებითი პასუხის შემდეგ ჩვენ თავს რა თქმა უნდა გავიმართლებთ ამით რომ ჩვენ ვართ ქართულ ბაზარზე სუფთა და მართლები. კომპანიის წარმომადგენლებმა დისტრიბუტორთა ასოციაციის დახმარებით საწარმოში სურსათის ეროვნული სააგენტოს ექსპერტები მიიწვიეს, რომლებმაც რამდენიმე სახეობის სუნელის ნიმუში აიღეს. ვიზიტის უმთავრესი მიზანი კი აღნიშნულ სუნელებში ტყვის შემცველობის დადგენაა. სურსათის ეროვნული სააგენტოს უფლებამოსილი პირების მიერ ბიზნეს ოპერატორის მოთხოვნის საფუძველზე აღებული იქნა სხვადასხვა სახელების სუნელების ნიმუშები აკრედიტებულ ლაბორატორიაში გასაგზავნად ტყვის შემცველობაზე. აღებული იქნა წითელი წიწაკის, ყვითელი ყვავილის, შრალი აჯიკის და უცხო სუნელის ნიმუშები ლაბორატორიული კვლევისთვის. სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ აღებული ნიმუშები, როგორც კომპანიაში ამბობენ, შესამოწმებლად ევროპის აკრედიტირებულ ლაბორატორიებში გადაიგზავნება, რათა ჯეოს წარმომადგენლებმა უკვე კონკრეტულ ფაქტებზე დაყრდნობით დაამტკიცონ ის, რომ მათ მიერ წარმოებული სუნელები სრულიად უსაფრთხოა. ჩვენ მივმართეთ სურსათის უვნებლობას, ვთხოვეთ, რომ ერთობლივად მოვსულიყავით იქ, სადაც ხდება დაფასოება, ნიმუშების აღება, გაიგზავნება ევროპის ერთ-ერთ ლაბორატორიაში და რა თქმა უნდა პასუხი როდესაც დაბრუნდება, ჩვენ უკვე თქვენი ეთერის მეშვეობით მივაწვდით სწორ ინფორმაციას უკვე მაყურებელსაც და რა თქმა უნდა მომხმარებელსაც, რომელიც არათუ ცოტა ყავს, არამედ არის საკმაოდ ბევრი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ბოლო დღეების ტენდენციის შემდეგ, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, დღეს 5 აპრილს საკმაოდ მზიან და თბილ ამინდს გვპირდებით საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში. გარემოს ეროვნული სააგენტო გვაცნობს, რომ ამინდი განპირობებული იქნება სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექოთ, აღმოსავლეთ საქართველოში დღის მეორე ნახევრიდან ზოგან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა, მაღალმთაში კი ისევ თოვლჭყავი. იქრულებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 17 გრადუსი იქნება, ბათუმში 16 გრადუსი დაფიქსირდება, ისევ როგორც ქობულეთში. ქუთაისში დღის განმავლობაში 21 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ზუგდიდში იქნება ასევე 20 გრადუსი, ანაკლიაში 18 გრადუსი დაფიქსირდება, ისევ როგორც ოზურგეთი. ხომ მართლა ყველგან უნალექო ამინდი არის მოსალოდნელი. ონში 16 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 19, ცხინვალში კი 18 გრადუსს ელოდებიან. 19 გრადუსია ნავარაუდები მარნეულსა და რუსთავში. ახალციხეში 18 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბორჯომში 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ბაკურიანს რაც შეეხება დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს წვიმა, მაგრამ 15 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხეშიც ანალოგიურად საღამოსკენ შეიძლება იწვიმოს, მაგრამ მაინც 13 გრადუსამდე თბება ჰაერი. სტეფანწმინდაში 10 გრადუსი იქნება და თელავში დღის მეორე ნახევრიდან წვიმის ფონზე 19 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით. დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმუმ 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რაღა მაქსიმუმ 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი და მე მგონი ეს ბოლო დღეების განმავლობაში, აპრილის ფონზე რეკორდული მაჩვენებელია. თბილ დღეებს გისურვებთ და რა თქმა უნდა წარმატებულ პარასკევ დღეს, იმისათვის რომ უკეთ მოემზადოთ უქმეებისათვის და მოდი ახლა უკვე ის დროა რომ გადავხედოთ როგორი არის განრიგი თბილისსა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ჩამომფრენი რეისების მიმართულებით. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ კი ვიწყებთ ჩვენი სტუმრების მასპინძლობას. თბილისის მერიამ ბეგის ქანდაკებაზე კონკურსი გამოაცხადა. რამდენიმე საკონკურსო წინადადებაში, რომლითაც დედაქალაქში გასათავსებელი სკულპტურები უნდა შეირჩეს, 13 ივნისის ტრაგედიასთან ასოცირებული ბეგიც მოხდა. ჰიპოპოტამის ქანდაკება არაუმეტეს 90,000 ლარი დაფინანსდება. ნახოთ როგორი იქნება საკონკურსო წინადადებები და როგორც შევარჩევთ იმისათვის, რომ ეს არაჩვეულებრივი მოგონება, რაც უკავშირდება ყოველ შემთხვევაში ბეგის, ასეთი ქანდაკებით გამოისახოს. ვიდრე ბეგის სკულპტურის ამბებს დეტალურად გავარკვევთ, ახალი ზოოპარკის ამბები უნდა მოვიკითხოთ. ჯერ არ ვიცით ოფიციალური გახსნა ახალი ტერიტორიის როდის შედგება, მაგრამ ფოტოები სოციალურ ქსელებში ნამდვილად შთამბეჭდავია. ახალი ზოოპარკი თბილისის ზღვის ტერიტორიაზე გაშენდება და მისი ფართობი 48 ჰექტარი იქნება. თუმცა, როდის მიიღებს ახალი ზოოპარკის სტუმრებს, ეს ჯერჯერობით კვლავ გაურკვეველი რჩება. როგორ ხდება თბილისის ახალი ზოოპარკის სეზონს და რა დარჩა გასაკეთებელი? მარიამ ადამიანმა მოიკითხა ეს თემა, რომელიც პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად გვერდება. მოგესალმებით. მშვიდობისთანა, ვიდრე სტუმართან ერთად მოვიკითხავთ რა დარჩა გასაკეთებელი ახალ ზოოპარკში. მანამდე გეტყვით, რომ ამ დროისათვის ტერიტორიაზე აშენებულია ვოლიერები, რომლებიც გერმანიის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტი იყო და ითვალისწინებდა 4 სახეობისთვის ვოლიერების აშენებას. ესენია დათვები, მგელი, ნიამორი და ირემი, გარდა ამისა დაემატა ვოლიერები ფოცხვერებისთვის, დათვების, ბეილებისთვის და ჯიხოებისთვის. პარალელურად კი ჩამოყვანილია ცხოველებიც. რა ეტაპზეა ახალი ზოოპარკი დღევანდელი მონაცემებით? მშენებლობის პროცესი რამდენად მიდის უკვე
დასკვნით ეტაპზე რას დაგვირდნენ და რა აღმოჩნდა რეალობა თემაზე. სასაუბრად ზურაბ გურიელიძეს თბილისის ზოოპარკის დირექტორს უნდა შემოგვიდეს დილა მშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. რა ეტაპზეა ამჟამად თბილისის ზღვის ახალი ზოოპარკი? ზუსტად ჩამოთვალეთ ის რაც გაკეთებული არის და თბილისის ზოოპარკის ახალ ტერიტორიაზე, თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა დავამატებ კიდევ რომ გარდა ამისა კიდევ არის აშენებული ვოლიერი აფრიკული მოხატული ძაღლებისათვის და ეს ცხოველები ჩამოყვანილი არის, 900 ცხოველია ჩამოყვანილი, ძალიან ეფექტური და ძალიან საინტერესო ცხოველები არიან და გარდა ამისა თავდება უკვე დომბებისათვის ვოლიერი, ანუ ევროპული ბიზონებისათვის და ასევე მოლაპარაკებას ვაწარმოებთ ზოოპარკებთან, სწორედ ამ ცხოველების ჩამოყვანასთან დაკავშირებით, რომელიც არც ისე დიდი ხნის წინათ საქართველოში ცხოვრობდნენ, გადაშენებულები არიან და სწორედ ერთ-ერთი მთავარი ამოცანა სწორედ ის ცხოველები ჩამოვიყვანოთ პირველ რიგში, რომლებიც ან უკვე დავკარგეთ, ან მათ გადაშენების საფრთხე ემუქრება და შესაბამისი პროგრამაც გვაქვს ამასთან დაკავშირებით, რომელიც გაეროს განვითარების ფონდის, განვითარების პროგრამის UNDP-ის მიერ ეწოდებული ბიოფინის პროგრამის გრანტის მეშვეობით ხდება საწყისი ეტაპი, რომელიც შემდეგ უნდა განვითარდეს. თუმცა რა ეტაპზეა ინფრასტრუქტურული პროექტები, რა დარჩა გასაკეთებელი? გასაკეთებელი ჩვენ ძალიან საკმაოდ ბევრი გაკეთდა შარშან, მაგალითად იგივე კომუნიკაციების ნაწილი შეყვანილი იქნა, დარჩა ასევე ნაწილი კომუნიკაციები, რომელიც გასაკეთებელია და ესე რაც არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო რთული და ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი, ეს გახლავთ ავიარიუმის მშენებლობა, რომლის პროექტიც არის, რომელიც დავიწყეთ განხორციელება და ახლა წელს იმედი გვაქვს რომ დავასრულოთ და სწორედ ავიარიუმის განხორციელების შემდეგ და მცირეოდენი ინფრასტრუქტურული ნაწილი, როგორიც არის ბილიკების მოწყობა, სველი წერტილების გაკეთება დამთვალიერებლებისათვის და უკვე შესაძლებელი იქნება რომ გავხსნათ. შაშან თქვენ ახსენეთ რომ ტენდერი ჩაგივარდათ, აი წელს ამდენად არის მოსალოდნელი რომ მსგავსი გზით წავიდეს და ისე არა რა თქმა უნდა მსგავსი გზით უნდა წავიდეთ, აქ სხვა გამოსავალი უბრალოდ არა გვაქვს, მაგრამ იმედი გვაქვს რომ წელს უფრო მეტ ყურადღებას გამოიჩენენ. რადგან საკმაოდ რთული კონსტრუქციულად განსახორციელებელი პროექტია და სწორედ როგორც ჩანს ამან იმოქმედა ეს გახლავთ ესეთი 15 მეტრის სიმაღლის ბადით, ანუ მსუბუქი კონსტრუქცია, რომელშიც ფრინველები, დიდი ზომის ფრინველები, ეს არის ლეშიჭამიები, ეს არის წყალმცურავი ფრინველები, როღვა და დიდი ზომის ფრინველები თავისუფლად იფრენენ, ასე რომ საკმაოდ რთული გასაკეთებელი, როგორც ჩანს, ამან გამოიწვია, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ წელს მაინც მივახერხებთ ამის აშენებას. რა დრო დასჭირდება თბილისის ზღვის ახალ ზოოპარკის დასრულებისთვის და ანუ სავარაუდო თარიღი თუ იცით, როდის შეძლებს პირველი ვიზიტორების მიღებას? აი იცით, ჩვენ ვეცდებით რომ შეიძლება მაქსიმალურად სწრაფად დავამთავროთ ეს პირველი ნაწილი, რადგან ეს დასრულებას ალბათ საკმაოდ დიდი ხანი დაჭირდება, ეს ყველაფერი საკმაოდ სოლიდურ დაფინანსებაზე არის დამოკიდებული, მაგრამ ამიტომაც ჩვენი აზრით უმჯობესი იქნება თუ ეტაპობრივად განვახორციელებთ ამას და სწორედ აი პირველი ეტაპი, როდესაც კავკასიის ექსპოზიციას დავასრულებთ, შესაბამისად ჩვენ გავხსნით, აქ ბევრი აღარ დარჩა გასაკეთებელი, ეს ყველაზე უფრო მასშტაბური რაც არის ავიარიუმი, ამის შესახებ თქვი და არის კიდევ რამოდენიმე მცირე ვოლიერი, რომელსაც უკვე ეს ყოველგვარი პრობლემის გარეშე განვახორციელებთ. მიმდინარე წელს მოეწება. იმედი მაქვს, ნახოთ. თუ არ და მომავალ წელს რა ყველაფერი დამოკიდებული არის ხოლმე გარკვეული მიზეზები, რომლებიც ასე ჩვენს გარეთ იმყოფება ეს მიზეზები, რომელსაც სამწუხაროდ ვერანაირად ვერ ვაგვარებთ ხოლმე ესეთი მოგვარებას ესეთი არასწორად ასახავს ამ სიტუაციას. ნუ შესაბამისად ნახოთ როგორ განვითარდება პროცესები. რით იქნება განსხვავებული ძველი ზოოპარკისგან გარდა იმისა, რომ ძალიან დიდ ფართობზე არის განთავსებული ფართობი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვითონ ბარიერების დიზაინი იქნება აბსოლუტურად განსხვავებული ძველი ზოოპარკისაგან, სადაც უფრო სწორ ეხლაც აქ დარჩენილ ტერიტორიაზეც შეცვლილი არის ეს ბარიერები და გაცილებით უფრო მსუბუქი ტიპის ბარიერებია, განახვის ადამიანებისთვის კარგად აღსაქმელი, აბსოლუტურად არ იქნება გისოსები, რომელიც ძალიან ცუდ ასოციაციებს იწვევს და რა თქმა უნდა თითეული ცხოველისათვის იქნება საკმაოდ დიდი ვოლიერები გამოყოფილი. ეხლაც მაგალითად დათვების და მგლების ვოლიერის ფართობი არის 12000 კვადრატული მეტრი, 1 ჰექტარზე მეტი, ასევე ფოცხვერის ვოლიერი არის შეიძლება ითქვას ძალიან დიდი და აბსოლუტურად საერთაშორისო სტანდარტებს აკმაყოფილებს, არსებობს მინიმალური სტანდარტები და ამ მინიმალურ სტანდარტებს რამოდენიმეჯერ აღემატება ეს ვოლიერები.
და სწორედ და ასევე თავარი რაც არის, ეს არის არსებული ლანდშაფტის გამოყენება ცხოველებისათვის. ანუ ცხოველებისთვის დამახასიათებელი ლანდშაფტის მოძებნა ზოოპარკის ტერიტორიაზე და სწორედ იქ აშენება ვოლიერის, რაც გვაძლევს საკმაოდ კარგი ეფექტს და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხელოვნური კონსტრუქციების მშენებლობა იქ არ გვიწევს, ან ხელოვნური ლანდშაფტის შექმნა. თუმცა ზოგ შემთხვევაში აი მაგალითად იგივე ჯიხვებისა და ნიამორებისათვის 3 კლდე იყო აშენებული ხელოვნურად, რომელსაც ვეცადეთ რომ მაქსიმალურად დაგვემსგავსებინა დასავლეთ კავკასიური ჯიხვებისათვის, უშბასთვის და აღმოსავლეთ კავკასიური ჯიხვებისათვის, ყინვარწვერისათვის. როგორც სპეციალური ინფრასტრუქტურა უნდა ბეგისაც. ბეგის რა თქმა უნდა, მას სჭირდება სპეციალური, ჩვენ გვაქვს შემოთავაზება რიგი ზოოპარკიდან დედრი ბეჰემოტების ჩამოყვანასთან დაკავშირებით, თუმცა ამას სჭირდება უკვე სერიოზული ვოლიერის მშენებლობა, სტანდარტების მიხედვით მინიმუმ 2 აუზი მაინც უნდა ქონდეთ ბეჰემოტებს და რაც თავარია მათ უნდა ქონდეთ თბილი სახლი. ნუ როდესაც თქვა შაყვა გარკვეული შესაძლებლობები ამისი არის, თუმცა არის კიდე თვითონ ვოლიერის მშენებლობა საკმაოდ ძვირად ღირებული. ამ მიმართულებით მუშაობთ და ნახოთ რა გამოსავალს მოძებნით. თუ შევძელით რომ ვოლიერი ავაშენოთ, მაშინ ჩამოვიყვანთ. ბატონო, ვიცი ძალიან ფართო თემა, მაგრამ მაინც რომ გითხრათ, ანუ რომელი ცხოველების ნახვის შესაძლებლობა გვექნება თბილისის ზღვის ზოოპარკში? კოლექცია გვაქვს, კოლექციის გეგმა გვაქვს ძალიან. ნუ კოლექციის გეგმა ქვია იმას, რა ცხოველები უნდა გვყავდეს, თქვა. ეს არის ალბათ შეიძლება ითქვას, რომ მთელი ცხოვრების ამოცანა არის ამ კოლექციის შექმნა, რადგანაც პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ცხოველები განსაკუთრებით, როდესაც იშვიათ სახეობებზე არის ლაპარაკი, ისინი სადღაც უნდა დაიბადონ და მერე სადღაც უნდა ჩამოვიყვანოთ და ჩვენს გარდა კიდევ ძალიან ბევრი ზოოპარკი არის მსოფლიოში, ასე რომ ამიტომ ჯერ უნდა გავამზადოთ ვოლიერები და მერე უნდა ჩამოვიყვანოთ ცხოველები. თუმცა ზოგიერთები ახლა უკვე ჩვენ ჩამოვყავთ ძალიან საინტერესო ცხოველები, როდესაც ჩვენ კავკასიას მორჩებით, შემდეგი ეტაპი იქნება აფრიკა, აფრიკული სავანა და სადაც იმედი გვაქვს, რომ ჟირაფებიც გვეყოლება. თუ რა თქმა უნდა შესაბამისი მათ ყველაზე პრობლემატური ჟირაფების შემთხვევაში ეს გახავთ მათი ზამთრის სახლის აშენება, მათი ზომებიდან გამომდინარე, რაც ძალიან სპეციფიკური უნდა იყოს და ასევე ეს იქნება ცენტრალური აზიის ცხოველთა სამყარო, რომელთაც არც ერთ და არც მეორეს განსაკუთრებული პირობები არ ჭირდება. განსაკუთრებით ცენტრალური აზიაში მობინადრე ცხოველებისათვის კავკასიის პირობები ზამთარისაც და ზაფხულისაც ძალიან კარგია, ასე რომ შესაძლებელია საკმაოდ ესეთი მარტივად აშენდეს ესეთი ვოლიერები. ანუ მარტივად აშენებაში გულისხმობა, რომ საკმარისი არის მხოლოდ და მხოლოდ ბარიერების აშენება და გარკვეული იზოლატორების აშენება. მათთვის კლიმატური პირობები აბსოლუტურად მისაღებია. რასაც ვერ ვიტყვით ტროპიკული ცხოველებისათვის, რომელსაც უკვე სპეციალური კლიმატი ჭირდებათ და ეს კლიმატი უნდა შეუქმნათ, რომელიც საკმაოდ ძლიერ ამ ცხოველების ჩამოყვანა მიმდინარე წლის გეგმებში არის თუ უფრო შერეული მიმდინარე წლის გეგმებში არის როგორც გითხარით ევროპული ბიზონების, ანუ დომბების ჩამოყვანა, აღმოსავლეთ კავკასიური ჯიხვების ჩამოყვანა და ნახოთ თუ შევძელით რომ ეს ბეჰემოტები ჩამოვიყვანოთ, თუ ავაშენეთ, ჯერჯერობით წელს მეტის ჩამოყვანას არ გეკმავთ, იმიტომ რომ ჩამოვიყვანოთ, მერე მანამდე უნდა მოვასწროთ მათთვის ვოლიერების აშენება. თუმცა კიდევ ვაპირებ დავამატოთ ირმები და დავამატოთ ნიამორები და მუფლონები კიდევ ესეც. წელს მე მგონი საკმაოდ რაოდენობით იქნება. ეს კოლექცია ნელა შეივსება. კი, და რაც თავარი არის, რომ ჩვენი ასე თქვა სავიზიტო ბარათი ეს ჩვენი ღმერთმენა არის, რომ უნდა იყოს კავკასია. რადგანაც კავკასიის ფაუნა ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ბიომრავალფეროვნების ცხელი წერტილებიდან ერთ-ერთი, რომელიც დაახლოებით 35 არის სულ მსოფლიოში და მათ შორის ერთი კავკასია არის, ამიტომ კავკასიის ფაუნის წარმოჩენა და არც ერთ ზოოპარკ მსოფლიოში არ აქვს ესეთი. ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაწილი სწორედ კავკასიის ფაუნას უნდა ეთმობოდეს და მათ შორის თავისთავად რა თქმა უნდა კონსერვაციული საქმიანობა ნომერი პირველია ამ ცხოველების აღდგენა და მათი ბუნებაში დაბრუნება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ზურაბ გურიელიძე, თბილისის ზოოპარკის დირექტორი, იყო პირდაპირ ეთერში ჩვენთან სტუმარი და შეგახსენებთ, რომ თბილისის ზღვაზე ზოოპარკი, ახალი ზოოპარკი მიმდინარე წელს თუ არა მომავალ წელს მაინც აუცილებლად დასრულდება და პირველ ვიზიტორებსაც მიიღებს. იმედი მაქვს, რომ ამისთვის ბევრი ხელშემწყობი ფაქტორი გამოჩნდება და მათ შორის რა თქმა უნდა საჭირო თანხა, რომელიც ამ ზოოპარკის დასრულებას სჭირდება. წარმატებებს გისურვებთ ბატონ ზურაბ და წარმატებას ვისურვებთ თბილისის
ზოოპარკს. ჩვენ კი ვიდრე ახლა სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი ამბავი, რომელიც მარიამ ადამიანმა მოგვიმზადა, უნდა გაგიზიაროთ, ERBB-ის პარიზის ლუვრის მუზეუმში ღამის გატარების შესაძლებლობას გვაძლევენ იმ დროს, როდესაც მუზეუმი სრულიად დაიცლება. გიდი კი შეფსარეული და მონა ლიზაც მხოლოდ თქვენს განკარგულებაში აღმოჩნდებიან. როგორ უნდა მიიღოთ კონკურსში მონაწილეობა იმისათვის, რომ ღამე კულტურისა და ხელოვნების ცენტრში გაატაროთ და რა შესაძლებლობები ეძლევათ ERBB-ის მომხმარებლებს, ერთი ღამე მუზეუმში უნდა ვნახოთ სიუჟეტში. ღამე ლუვრის მუზეუმში. ვახშამი მონა ლიზას ნახატთან და ინდივიდუალური ტური გიდთან ერთად. ერთი შეხედვით არარეალური ოცნება რეალობად ERBB-მ გადააქცია და პარიზის ლუვრის მუზეუმთან კოლაბორაციის შედეგად კულტურისა და ხელოვნების მოყვარულებს ისტორიაში პირველად შანსი მიეცათ ერთი ღამე მუზეუმში, შუშის პირამიდის ქვეშ გაატარონ. მუზეუმის ცნობილი პირამიდის 30 წლის იუბილესთან დაკავშირებით ლუვრმა ERBB-ის შესთავაზა. მომხმარებლისთვის ცნობილ ნაგებობაში ერთი საღამოს გატარების მოგების შანსი მიეცა. მხარეები შეთანხმდნენ, რომ ორგანიზება გაუწიონ საღამოს, რის შედეგადაც წყვილი ცნობილ მუზეუმში ღამის გატარებას შეძლებს. მათთვის სპეციალური საძინებელიც მოეწყობა, რომლის ხედით პირდაპირ მონა ლიზას ნახატს გადახურებს. ვისაც კონკურსში მონაწილეობის მიღება სურს იჩქარეთ, დრო ცოტა დარჩა. პირობები კი ასეთია. ERBB-ის მომხმარებელი 12 აპრილის საფრანგეთის დროით 12 საათზე უნდა ეწვიოს და რამდენიმე სიტყვით ახსნას, რატომ იქნება ის მონა ლიზას იდეალური სტუმარი. გამარჯვებულს კი 30 აპრილს მხოლოდ ერთი ღამით მოწყვილესთან ერთად შესაძლებლობა ექნება დაუვიწყარი დრო გაატაროს პარიზის ლუვრის მუზეუმში, ივახშმოს, ისადილოს კულტურისა და ხელოვნების სამყაროში დააგემოვნოს შეფმზარეულის მიერ მომზადებული კერძები და დაესწროს სპეციალურად იღბლიანი სტუმრებისათვის ნაპოლეონ მესამეს ოთახში მოწყობილ კონცერტს. კონკურსის ფარგლებში ორგანიზატორებმა მონა ლიზაც აალაპარაკეს, რომელიც გამარჯვებული წყვილისთვის მუზეუმის მთავარი მასპინძელიც გახდება. თქვენ ალბათ გსმენიათ ჩემს შესახებ, ხალხი ამბობს, რომ მისტიკური ვარ, არა და რეალურად ძალიან მეგობრული ვარ. ნებისმიერ შემთხვევაში მოხარული ვიქნები თუ გიმასპინძლებთ ჩემს სახლში, რომელიც ყოველდღიურად მილიონობით მნახველს იტევს. სასწაულები კი მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც მუზეუმი იცლება და შოკები ქრება. თუმცა ERBB-ისა და ლუვრის თანამშრომლობა ამით არ სრულდება და 2019 წლის ბოლომდე კიდევ რამდენიმე აქტივობაა ჩანიშნული. პარალელურად კი ვრცელდება ინფორმაცია, რომ ERBB-ის პლატფორმა ინგლისის დედოფალს ერთ დღეში $1,300,000-ზე მეტის გამომუშავების საშუალებას აძლევს, თუ კი ის ბუკინგემის სასახლის გააქირავებს. სასახლის ქირის ღირებულება ERBB-ის მენეჯმენტის მიერაა გამოთვლილი. ბუკინგების სასახლე ეს მონარქის არა მხოლოდ ადმინისტრაციული ცენტრი, არამედ დედოფლის პირადი საცხოვრებელი სივრცეა, რომელშიც განთავსებულია 775 ოთახი, დიდი კინოთეატრი, დახურული საცურაო აუზი, საფოსტო ოფისი და სამედიცინო ცენტრი. ამ ეტაპზე ბუკინგემის სასახლეში 379 მილიონი ფუნტი სტერლინგის ღირებულების სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც სავარაუდოდ 10 წელიწადში დასრულდება. ტრანსნაციონალური კომპანიები, რომლებიც საქართველოში სათავო ოფისებს გახსნიან, პრაქტიკულად ყველა გადასახადისაგან გათავისუფლდებიან. აწარმოეს საქართველოს გრანტები მიკრო და მცირე მეწარმეებისათვის 30,000 ლარამდე გაიზრდება. დასავლეთ საქართველოში პროგრამა მოიზიდე და გაანადგურე სადგურების მონტაჟი იწყება. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიან ეთერს. ტრანსნაციონალური კომპანიები, რომლებიც საქართველოში სათავო ოფისებს გახსნიან, პრაქტიკულად ყველა გადასახადისაგან იქნებიან გათავისუფლებლები. ეს განცხადება გუშინ ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. მისი ინფორმაციით საგადასახადო კოდექსში ცვლილებების პროექტი უკვე პარლამენტშია შესული და მინისტრი გამოთქვამს იმედს, რომ უახლოეს კვირებში აღნიშნული პროექტი პარლამენტის მხრიდან მხარდაჭერილი იქნება. მსხვილი ტრანსნაციონალური კომპანია გადაწყვეტ საქართველოში ესე თქვა თავისი ოპერაციების და სათავო ოფისის გადმოტანას და ამ სტატუსს საქართველოს მთავრობა ანიჭებს, მაშინ ის თავისუფლდება პრაქტიკულად ყველა გადასახადისგან, მხოლოდ 5% იქნება მოგების გადასახადი და კიდევ აქვს სხვა ტიპის შეღავათები, მაგალითად თუ დაასაქმებს ადგილობრივ ესე თქვა რეზიდენტს ჩვენ მოქალაქეს
გადახდილი მასზე გადახდილი სრულიად მთლიანი სახელმწიფო ხარჯი შეუძლია გამოიყენოს როგორც საგადასახადო კრედიტი. 2019 წელს სამშენებლო სექტორში მინიმალური ზრდა იქნება, ხოლო იპოთეკური პორტფელის კლება სამ ეტაპზე არ ველოდებით, პირიქით ამ მიმართულებით მცირე ზრდაა მოსალოდნელი. ეს განცხადება BMT-სთან ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელმა ალექსანდრე ძნელაძემ გააკეთა. ის განმარტავს, რომ იმაზე საუბარი 2018 წელს იპოთეკურ ცეცხლებზე ნაკლები დაფინანსება იყო და სამშენებლო სექტორში შემცირება ამ მიზეზით ხდებოდა, გადაჭარბებულია. ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ საბანკო რეგულაციების საომალოდ ახალი მშენებლობების რაოდენობაზე აუცილებლად იმოქმედებს. აწარმოეს საქართველოს გრანტები მიკრო და მცირე მეწარმეებისათვის 30,000 ლარამდე გაიზრდება. ეს უკვე სააგენტო საწარმოო საქართველოში ხელმძღვანელის მიხეილ ხიდურელის განცხადებიდან ამონარიდია. მიკრო და მცირე მეწარმეობის მხარდაჭერის პროგრამის ახალ ფაზასთან დაკავშირებით, რომელიც მიმდინარე წლის ზაფხულის შუა რიცხვებიდან უნდა განახლდეს. საგრანტო კომპონენტის თანხის ოდენობა იზრდება 30,000 ლარამდე, თანამონაწილეობა იქნება 30%, ადრე თუ იყო 20, მაღალმთიანი რეგიონებისთვის ეს პროცენტი იქნება 10, რაც უფრო მეტ სტიმულირებას მოახდენს ჩვენი აზრით მაღალმთიან რეგიონებში ბიზნესის განვითარების. ამოღებული იქნება ბიზნეს იდეების კომპონენტი, შესაბამისად პირდაპირ მოხდება ბიზნეს გეგმების მიღება. ჩვენ აუცილებლად ჩავალთ ყველა მეწარმესთან და დავატრენინგებთ მათ ბიზნეს გეგმის შედგენის ტრენინგებს გაივლიან ისინი და რა თქმა უნდა შემდეგ მოხდება ონლაინ რეჟიმში აპლიკაციების მიღება, მოხდება შემდეგ ბიზნეს გეგმების გადარჩევა, რომელსაც გადაარჩევენ დამოუკიდებელი ექსპერტთა ჯგუფები, double blind პრინციპით, ეს იმას ნიშნავს, ორი სხვადასხვა ექსპერტი შეამოწმებს ერთი და იმავე აპლიკაციას, ვინაობა რა თქმა უნდა ამ აპლიკაციის არ ეწოდინება ექსპერტს, რათა გავაქროთ სრულად მიკერძოების რისკები და შესაბამისად შემდეგ ძალიან მკაცრი მონიტორინგი მოხდება კომპანიებისა, რომ მათ შეასრულონ ის ვალდებულებები, რაც მათ ხელშეკრულებებით აიღეს. მესმის რომ იქნება ვნებათა ღელვაც კრიტიკაც, მაგრამ სხვა გზა არ არსებობს. ასე გამოეხმაურა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი პოლიეთილენის პარკების აკრძალვის საკითხზე ადგილობრივი მწარმოებლების კრიტიკას. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მან თქვა, რომ ახალი რეგულაცია პრაქტიკაში გამოიცდება, გამოვლენილი ხარვეზების შემთხვევაში კი დოკუმენტში შესაბამისი ცვლილებები შევა. რაც შეეხება ქვეყანაში შესაბამისი ლაბორატორიის არარსებობას, რომელიც დაადგენს პარკი ბიოდეგრადირებადია თუ არა, დავითაშვილი ამაზე ამბობს, რომ იტალიის მთავრობის გრანტის წყალობით შესაბამისი ლაბორატორია მალე გვექნება. იქამდე კი საზღვარზე შესაძლო ფალსიფიცირებული პროდუქციის შემოტანის თავიდან არიდება მაქსიმალური კონტროლით იქნება შესაძლებელი. საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობები ისეთ მაღალ დონეზე არასდროს ყოფილა და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყნებს შორის დაიწყოს პირდაპირი ავიარეისები. ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებაა მთავრობის ხდომის დაწყების წინ. მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ ეკონომიკის სამინისტრო მუშაობს შესაბამის ეკონომიკურ კვლევაზე, რომელიც რამდენიმე კვირაში დასრულდება. ჩვენ ვცდილობთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან განავითაროთ ეკონომიკური თანამშრომლობა, გავხადოთ ის კიდევ უფრო ღრმა. საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს ურთიერთობები არადროს ყოფილა ასეთ მაღალ დონეზე და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის დაიწყოს პირდაპირი ავიარეისები. შესაბამისად, ეკონომიკის სამინისტრო უკვე მუშაობს ეგრეთ წოდებულ feasibility study-ზე, ეკონომიკურ კვლევაზე, რომელიც რამდენიმე კვირაში დასრულდება და ეს feasibility study დაგვეხმარება ჩვენ, რომ მოვიძიოთ შესაბამისი კომპანია, რომ რაც შეიძლება დროულად დაიწყოს ფრენები საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. 2019-22 წლებში საქართველოს რეგიონების გაზიფიცირების გეგმის მიხედვით ქვეყნის მასშტაბით ბუნებრივი აირით კიდევ 217 დასახლებული პუნქტი უნდა მომარაგდეს. ამასთან დაკავშირებითაც პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, როგორც მამუკა ბახტაძე აღნიშნავს, ამ გაზიფიცირების შედეგად საქართველოს მასშტაბით 1,200,000-ზე მეტ აბონენტს ექნება ბუნებრივ აირზე წვდომა, რაც ნიშნავს, რომ საქართველოში აბონენტთა მთლიანი რაოდენობის 85% იქნება გაზიფიცირებული. დაგეგმილი სამუშაოების სავარაუდო ჯამური ინვესტიცია 210 მილიონი ლარია.
სამხრეთ კორეის ავიაკომპანია Korean Air კი რეისებს სეული-თბილისის მიმართულებით 30 მაისიდან განაახლებს. ტავჯორჯიას ინფორმაციით, ზაფხულის სეზონზე ავიაკომპანია თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჩარტერულ ფრენებს განახორციელებს. თბილისის მიმართულებით პირველი ჩარტერული რეისი Korean Air-მა გასული წლის მაისში შეასრულა. სამხრეთ კორეული ავიაკომპანია Korean Air 1962 წელს არის დაფუძნებული და ავიაკომპანია ფრენებს 50 ქვეყანაში 114 სხვადასხვა მიმართულებით ახორციელებს. სახელმწიფო აგროდაზღვევის პროგრამის განხორციელებას 2019 წელსაც გააგრძელებს. ამის შესახებ გადაწყვეტილება გუშინდელი მთავრობის ხდომაზეა მიღებული და დამტკიცებული. ყველა კულტურაზე გარდა ვაზისა, სახელმწიფოს მხრიდან თანამონაწილეობა კვლავ 70%-იანი იქნება. ვაზის შემთხვევაში აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში სადაზღვეო პოლისი 50%-ს დაფარავს. რაც შეეხება რისკებს, დაზღვეული იქნება სეტყვა, წყალდიდობა, ქარიშხალი, საშემოდგომო ყინვა. აგროდაზღვევის პროგრამაში მონაწილეობა ყველა ფიზიკურმა ან იურიდიულმა პირმა შეუძლიათ რომ მიიღონ, რომელსაც საკუთრებაში, სარგებლობაში ან ფაქტობრივ მფლობელობაში არაუმეტეს 5 ჰექტარი მიწისა გააჩნიათ. ფართობის ჩათვლით სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი არის ამ შემთხვევაში შემავალი ამ ფართობზე. შეზღუდვა არ ვრცელდება სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებზე. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის შემთხვევაში სააგენტოს მიერ ერთ დამზღვევზე, ანუ მოსარგებლეზე გადასახდელი პრემიის ოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 50,000 ლარს. ასევე პროგრამის ფარგლებში შესაძლებელი არის რომ ბენეფიციარმა 5 ჰექტარზე ზემოთ მფლობელობაში არსებული მიწის ფართობიდან 5 ჰექტარი დააზღვიოს სახელმწიფოს მხრიდან და თანადაფინანსება ამ ნაწილზე მიიღოს. დაზღვევას დაექვემდებარება მხოლოდ ის მიწის ნაკვეთი, რომელზე მოყვანილი მოსავალიც დარეგისტრირებულია საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში და ფერმერთა რეესტრში. ქართულ ღვინოს დიდი პოტენციალი აქვს იაპონურ ბაზარზე. ამასთან დაკავშირებით ტოკიოში იაპონიის წამყვანი სადაზღვეო კომპანიის ტოკიო მარინ ჰოლდინგის სათავო ოფისში გამართულ ქართული ღვინის პრეზენტაციაზე აღინიშნა. ღონისძიება გამოფენის საქართველოს ღვინის სამშობლო ფარგლებში გაიმართა და მას ტოკიო მარინ ჰოლდინგსის პარტნიორი კომპანიების დირექტორები, იაპონიის ეკონომიკის სამინისტროს და სხვა სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საკარმიდო მონაკვეთებში ჩატარებული მონიტორინგის შედეგების გათვალისწინებით დასავლეთ საქართველოს იმ სოფლებში, სადაც აზიური ფაროსანას მაღალი კონცენტრაცია დაფიქსირდა და მოიზრდა და გაანადგურეს სადგურები დამონტაჟდება. საკოორდინაციო მართვის ცენტრის ხელმძღვანელი ლაშა შალამბერიძე ამბობს, რომ სადგურების დამონტაჟება ხელს მავნებლის რაოდენობის შემცირებას და გავრცელების ზუსტი არეალის დადგენას შეუწყობს. აზიური ფაროსანას იდენტიფიკაციის მიზნით სურსათის ეროვნული სააგენტოს ფიტოსანიტარებმა მონიტორინგი საკარმიდამო ტერიტორიებზე და მიტოვებულ შენობებზე ჩაატარეს. ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებების პარალელურად კი საკოორდინაციო მართვის ცენტრი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მომდევნო თვეების განმავლობაში საინფორმაციო შეხვედრებს მოსახლეობასთან გააგრძელებს. BMG-ის პარტნიორი კომპანია ჰერეთი ბათუმში FM 97.3-ზე ახალ მეოთხე რადიო სადგურს გაუშვებს. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ სამაუწყებლო კომპანია ჰერეთს ბათუმში FM 97.3-ზე საეთერო რადიო მაუწყებლობის ახალი ლიცენზია მიანიჭა. გადაწყვეტილება კომუნიკაციების ეროვნული კომისიის განმეორებით სხდომაზეა მიღებული. საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკულმა კორპორაციამ კიდევ ერთი გამორჩეული თანამშრომელი დაასახელა. ამჯერად გარდაბნიდან სალომე ჭიპაშვილი გაგვაცნობს თბოელექტროსადგურის თანამშრომელს არჩილ ფორჩხიძეს. წელს დავიბადე 11 ივნისს დავამთავრე გარდაბნის საშუალო სკოლა 2010 წელს. პროფესიულ კოლეჯში ჩავეცდო 2010-2012 წლებში ელექტროამზადებისა და ელექტრომაგნიტების სპეციალისტის დიპლომი მაქვს. 2012 წელს სტაჟირებაზე ამეყვანეს ელექტროსადგურში და დავრჩი აქ სამუშაოდ. ამეყვანეს 2012 წლამდე მუშაობს. მუშაობ ელექტროლაბორატორიაში, მთავარი სქემებისა და აღზნების 604 კილოვოლტის სარეალო დაცვის ჯგუფში მეოთხე თანხმობის ელექტროზეიკლად. ჩვენი სამუშაო გრაფიკი იწყება დილის 8 საათზე. შემამოლებაში შედის ელექტრომაგნიტური დანადგარების მართვა ავტომატიკა სიგნალიზაციის
წედების უსაფრთხოება და მეთი მოვლა დასუფთავად. 20 წლის ვიყავი რომ დავიწყე და დღემდე მუშაობ 27 წლის ხარ. წარმოშობით ვარ აჭიდან, აბრულაურის რაიონიდან, სოფელი ლიხეთიდან. ჩემი პროფესიის არჩევა განაპირობა იმან, რომ თვითონ მამაც ენერგეტიკი ყავს და სადგურიშვილის უფროსად მუშაობს, დაახლოებით 30 წლის სტაჟი აქვს. კარგი პროფესიაა და ამოუწურავი თემაა და ამოუწურავად შეგიძლია რომ ილაპარაკო ენერგეტიკასთან დაკავშირებით. მეორე სახლია, ასე რომ ვთქვათ, სამსახური ჩემთვის. სამწუხაროდ თავისუფალი დრო ძალიან ცოტა მაქვს და თავისუფალი დრო ვცდილობ დავუთხო მეგობრებთან ერთად საერთნობას, გართობას, რამის სხვა საშუალება გარდაბანში არ აგვაქვს სამწუხაროდ. 2019 წელს პურისა და პურპროდუქტების ფასების ზრდას უნდა ველოდოთ. ამასთან დაკავშირებით აისეტის მიერ გამოქვეყნებულ აგრომიმოხილვაშია საუბარი. ანგარიშის თანახმად ფასების ზრდა ხორბლის წარმოების პროგნოზებს უკავშირდება, რომელიც 2019 წლისათვის არც ისე დამაიმედებლად გამოიყურება. მიმოხილვით ახლა თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება და შემდეგ უკვე აისეტის კვლევით ინსტიტუტის მკვლევართან აგრარული პოლიტიკის მიმართულებით რატი კოჭლამაზაშვილთან გავაგრძელებთ საუბარს. თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანგარიშის მიხედვით მიმდინარე წელს რუსეთში ხორბლის წარმოების 16%-იანი შემცირებაა მოსალოდნელი, რაც ქვეყნის ექსპორტს დაახლოებით 11%-ით შეამცირებს. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველო ხორბლის საფქვილის წმინდა იმპორტიორია და რუსეთის წილი ამ შემთხვევაში 99%-ს შეადგენს, აისეტის შეფასებით საერთაშორისო ბაზარზე არსებული ტენდენციები ქართულ ბაზარზე მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს. ეს გავლენა კი ბუნებრივია პურისა და პურპროდუქტების ფასების ზრდას გამოიწვევს. ანგარიში ასევე ვკითხულობთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგნოზით მსოფლიოში ხორბლის წარმოება 2019 წელს 734,75 მილიონი ტონა იქნება, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს 4%-ით ჩამოუვარდება. მაშინ როცა ხორბლის მთლიანი მოხმარების პროგნოზი 747,23 მილიონი ტონა. უფრო მაღალი ვიდრე წარმოებული რაოდენობის პროგნოზი. ეს კი ნიშნავს იმას, რომ 2019 წლის ბოლოს მარაგები უფრო დაბალი იქნება ვიდრე წინა წელს. აღსანიშნავია ისიც, რომ ბოლო თვეების განმავლობაში პურისა და პურპროდუქტების ფასების მნიშვნელოვანი ცვლილება შეინიშნება. 2018 წლის ნოემბრიდან ამ კატეგორიაში შემავალი პროდუქტების ფასები საშუალოდ წინა წელთან შედარებით მაღალი იყო. უფრო კონკრეტულად კი 2019 წლის თებერვალში ამ პროდუქტზე 2018 წლის თებერვალთან შედარებით ფასები 10,2%-ით მეტია. იმავე პერიოდში ხორბლის პურის ფასი 15%-ით გაიზარდა, რაც ხორბლის ფქვილის ფასების ზრდით იყო განპირობებული. რაც შეეხება სხვა პროდუქტებს, თებერვალში თევზეული 12,5%-ით, ბოსტნეული და ბახჩეული 7,6%-ით, ხოლო ხორცი და ხორცის პროდუქტები 4,3%-ით არის გაძვირებული. თებერვალში ფასების 23,6%-იანი კლება დაფიქსირდა ხილსა და ყურძენზე, შაქარი, ჯემი და სხვა ტკბილეული კი 3,4%-ით გაიაფთა. როგორც უკვე დავაანონსეთ, რატი კოჭლამაზაშვილი იმყოფება ჩვენთან და დაისწრებს. თათია, ოღონდ სანამ სტუმართან გადავალთ, მე მინდა ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთი კომენტარი წარუდგინო ამ თემასთან დაკავშირებით. ვერ ვხედავთ წინაპირობებს, რომ პური გაძვირდეს, ეს უკვე ეკონომიკის მინისტრის მოადგილის ნათია თურნავას განცხადება მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ, მას შემდეგ რაც ეს პრეზენტაცია ჩატარებული იყო. თურნავას განმარტებით პრობლემის შემთხვევაში მთავრობა მზად არის, რომ კონსულტაციები დაიწყოთ და მოდი მოვისმინოთ ეკონომიკის მინისტრის მოადგილის კომენტარი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელოთ ნამდვილად საუბარი. ვერ ხედავ წინაპირობას იმისთვის, რომ პური გაძვირდეს საქართველოში, უფრო მეტიც. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის სენსიტიური ჯგუფი, რომელიც პირველ რიგში ჩვენი განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ უნდა იყოს. თუ კი რამე პრობლემა დაიბადა, მზად ვართ მათთან საკონსულტაციოდ. გარდა ამისა, ვქმნით კონკურენტულ ელექტროენერგიის ბაზარს, კონკურენტულ გაზის ბაზარს, რაც ასევე მისცემთ საშუალებას, რომ პირიქით შეამცირონ თავისი დანახარჯები და კვლავ შეინარჩუნონ მიზიდველი ფასები. ეს იყო კომენტარი, რომელიც გუშინ გაკეთდა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ, მას შემდეგ, რაც აისეტის კვლევით ინსტიტუტის მხრიდან წარმოდგენილი იყო ანგარიში თავად კვლევასთან დაკავშირებით და მათ შორის ამ შეფასებასთან დაკავშირებით კი საუბარს როგორც თათიამ დაანონსა, რატი კოჭლამაზაშვილთან ნამდვილად გავაგრძელებთ. მოგესალმებით. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ რომ მიმოვიხილოთ თქვენი კვლევის შედეგები, განსაკუთრებით პურსთან და პროდუქტებს, როცა ეხება საქმე, საკმაოდ სენსიტიურია ხოლმე მოსახლეობაც, მთავრობაც, მათ შორის უკვე მოვისმინეთ კომენტარიც, რას ემყარება ის შეფასება, რაც თქვენ გქონდათ წარმოდგენილი, გარდა ჩემი მოკლე მიმოხილვისა, კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რამდენად არსებობს რეალური რისკები იმისა, რომ მიმდინარე წელს პურის ფასი გაიზრდა. თქვენ ძალიან კარგად შეაჯამეთ, რა ფაქტორებია, ეს არის ძირითადად ის, რომ
ჩვენ დამოკიდებული ვართ იმპორტზე, დაახლოებით 80% შემოდის, რომ ქართული ბაზარი დააკმაყოფილოს. აქედან გამომდინარე, მთავარი იმპორტიორი არის რუსეთი, რომელშიც პროგნოზი არის, რომ შემცირდება. მიუხედავად იმისა, რომ გასულ წელსაც იყო ცვლილება, ანუ გაგრძელდება ეს ტრენდი. ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, ჩვენი შეშფოთების საგანი, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ საფუძველს რო ვივარაუდოთ, რომ ფასები კვლავ გაგრძელდება. თუმცა, რა თქმა უნდა, დრო არის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სტრატეგიული გადაწყვეტილებების, იგივე დივერსიფიკაცია იქნება, იგივე იმედია, რომ წელს კიდევ უფრო კარგი მოსავალი იქნება, ვიდრე გასულ წელს, სხვათა შორის ეს ტენიანი გაზაფხული ამას ხელს უწყობს. აქედან გამომდინარე, რაც კომენტარში ითქვა, მთავარი ინგრედიენტი არის სპორტპროდუქტების ხორბალი, რაც შემოდის, შემდეგ გარდა იქნება ფქვილად, ამიტომ სხვა იქნება ეს ენერგომატარებლები თუ ასე შემდეგ სხვა ხარჯებში თუ ექნებათ იგივე შემცირების საშუალება, რა თქმა უნდა, პროდუქტების მწარმოებლებს იმედი მაქვს, რომ არ მოხდება, რა თქმა უნდა, ზრდა, თუმცა მთავარი ინგრედიენტი რაღაც როლი რა შემთხვევაში შეიძლება თქვა შენარჩუნებული იქნას, რა ტიპის ხელშეწყობა შეიძლება იყოს. ბატონო, ზოგადად სოფლიო ბაზარზე ასევე პროგნოზი არის შემცირებით, ოღონდ ძალიან მცირე რაოდენობით. თუ სოფლიოში 3-4%-იანი შემცირება ხორბლის მოსავლის, რუსეთში ეს არის 16%-იანი. შესაბამისად, დივერსიფიკაცია ბაზრების ამ შემთხვევაში იქნებოდა უფრო სწორი, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული. მეორე არის, რა თქმა უნდა, გარკვეული მარაგების შექმნა ამ შემთხვევაში, რომ ყისიერად არ მოხდეს ჩვენთან იგივე სოფლიო ბაზარზე არსებული ფასების ასახვა. რა თქმა უნდა, გრძელვადიან პერიოდში გარკვეული რაოდენობით ხორბლის წარმოების ახალისება, რა თქმა უნდა, სრულად ჩვენ ვერ დავაკმაყოფილებთ ჩვენს მოთხოვნას, მაშინ როდესაც იზრდება ასევე ეს მოთხოვნა, მაგრამ გარკვეული რაოდენობით, რომ შეიძლება რომ დავაზღვიოთ ის რისკები, რომ მოკლევადიან პერიოდში ასე ვთქვათ, რყევები მაინც ავიდოთ, ეს იქნებოდა ჩვენი რამდენი შეიძლება იყოს თქვათ ეს გაძრება, რამდენი მტკივნეულად შეიძლება იქნას ასახული, თუ შეგვიძლია რაიმე ტიპის კონკრეტული პროგნოზის გაკეთება. გასულ თებერვალთან შედარებით 10%-იანია, ალბათ, ძალიან ბევრ ამაზეა დამოკიდებული, მაგრამ დიდი სხვაობა არ უნდა ველოდოთ, ალბათ 5%-ის ფარგლებში სავარაუდოდ. კი ბატონო. მაგრამ იმედი მაქვს, რომ არ გამართლდება ამ შემთხვევაში ჩვენი პროგნოზი. იმედია მთავრობის პოზიციები ამ შემთხვევაში დაემთხვა. შეეხება სხვა პროდუქტებს, თქვენს აგრომიმოხილვაში მოკლედ იყო საუბარი სხვა პროდუქტებზეც. ამ შემთხვევაში როგორია პროგნოზი და რა მიმართულებით შეიძლება ველოდოთ უფრო მეტად ფასების ზრდას, ამაზე თუ შეგვიძლია. სხვა კატეგორიებშიც არის ფასების და, თუმცა არის გარკვეულ კატეგორიებში, სადაც შეინიშნება ფასების ცვლილება. თუ მთლიანად შევხედავთ, ასე ვთქვათ, სასურსათო კალათას, რომელიც ზომავს, ასე ვთქვათ, ფასებს სურსათზე, დაახლოებით 3%-იანი ზრდაა გასულ წელთან, რაც ფაქტიურად მიზნობრივ ინფლაციასთან მთლიანად ქვეყანაში თანხვედრაშია, ასე ვთქვათ, ამ კუთხით. ზოგ პროდუქტებზე, რა თქმა უნდა, თქვენს დაასახელეთ, რომ არის უფრო მაღალი, გარკვეულწილად 10%-ზე და უფრო მეტიც, მაგრამ არის გარკვეული პროდუქტებიც, თუნდაც იგივე ხილი, რომელიც შემცირების ტენდენციით ხასიათდება. ამიტომ საბოლოოდ, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, დიდი ცვლილება არ იქნება ამ მიმართულებით, თუ ავიღეთ მთლიანად სასურსათო კალათას. ერთი, რაც სენსიტიური იქიდან გამომდინარე არის ჩვენთვის ზოგადად სასურსათო პროდუქციაზე ფასების ზრდა, რომ დაახლოებით, ასე ვთქვათ, მესამედი მოდის ჩვენი ბიუჯეტის სასურსათო, ასე ვთქვათ, დანახარჯებზე, ანუ გამოდის, რომ ყოველი მესამე ლარი საშუალო ქართველის იხარჯება სურსათზე. ამიტომ არის ეს თემა უფრო სენსიტიური ამ მიმართულებით. მეგობრებო, მნიშვნელოვანი იყო ამ თემაზე და ძალიან საინტერესო ნაწილი იყო, როცა შემთხვევით ფერმერებზე და მოწოდებით ფერმერებზე იყო გაკეთებული აქცენტი. აი რის მიხედვით განასხვავეთ თქვენ ჯერ მეთოდოლოგია გითხარით, შემთხვევით ფერმერები და მოწოდებით ფერმერები და რაც შეეხება პრობლემა, რომელიც უკავშირდება შესაბამის განათლებას, რომელიც აგროსექტორში დასაქმებულებისათვის დღეს მნიშვნელოვანია და რომლის ნაკლებობასაც განვიცით. დავიწყოთ იმით, როგორ დაყავით ეს სფერო შემთხვევით და მოწოდებით ფერმერებად და რა განასხვავებთ მათ უკვე პროდუქტიულობის ნაწილში? კი ბატონო, საკმაოდ ასე ვთქვათ, პირობითი ცნებებია, არ არსებობს ასე ვთქვათ დაყოფა ოფიციალურად ფერმერების, ამიტომ ძირითადად იყოფა ამ ორ კატეგორიად, რომლებიც არიან ადამიანები, რომლებსაც ჩართულები არიან სოფლის მეურნეობაში და შემოსავლის დიდი რაოდენობა მოდის სოფლის მეურნეობიდან, ასევე მოწოდებულები არიან, რომ განვითარდნენ თანამედროვე ტექნოლოგიები დანერგონ, რა თქმა უნდა, რა შესაძლებლობაც აქვს თავის ასევე გაიმჯობესონ ცოდნა ამ მიმართულებით, ეს არიან ფერმერები მოწოდებით, რომელსაც უყვარს ეს
საქმე, რომლებიც ამ მიმართულებით ვითარდებიან და ასევე განმეორდები, რომ შემოსავლის თავარი წყარო მათი არის ფერმერული მეურნეობა. ხოლო მეორე მხარეს გვყავს ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული თვითკმარი ფერმერები, ვიცით რომ ეს ადამიანები არ იყვნენ არც ფერმერები, ასე ვთქვათ, პროფესიით. საერთოდ მათ ფერმერებად, ანუ ისეთ კატეგორიას, რომელიც მხოლოდ თვითკმარ პროდუქციას აწარმოებს, ანუ საკუთარი ოჯახისათვის აწარმოებს პროდუქციას, ანუ ფერმერის კატეგორიზაციაში საერთოდ რატომ მოახმოდეთ ისე? რამდენადაც ოფიციალურად არ არის ეს კატეგორიები აღიარებული, შესაბამისად არ გვაქვს საფუძველი რომ არ ვთქვათ, იმიტომ რომ ამ ადამიანებს აქვთ მიწა, გარკვეულწილად დამოკიდებლები არიან, რა თქმა უნდა, ბევრი მათგანი ხშირად აქედან მიღებულ პროდუქციას მოიხმარს საკუთარ სახლში, ამიტომ სანამ ოფიციალურად არ იქნება, ასე ვთქვათ, ფერმერის განმარტება, უბრალოდ არ შეგვიძლია რომ გამოვტოვოთ ეს ადამიანები. თუმცა გეთანხმებით რომ ფერმერი ამ შემთხვევაში უნდა ჩამოყალიბდეს ფერმერული კლასი, რომელიც იქნება, ასე ვთქვათ, ნამდვილად მოწოდებული რომ იმუშაოს ფერმაზე და შესაბამისად მიიღოს მაქსიმუმი. როცა საუბრობთ, რომ დეფიციტური არის იგივე პროდუქტები, დამოკიდებული ვართ იმპორტზე და ასე შემდეგ და ჩვენ თვითონ არ გვაქვს საშუალება რაღაცები ვაწარმოოთ, ამ ფონზე როცა საუბრობთ მეურნეობაში არსებობს არაერთი პროგრამა ფინანსდებიან, რამდენად სწორად ხდება ის ნაბიჯების დაგეგმვა, რასაც სახელმწიფო ახორციელებს იგივე ფერმერებთან ერთად, რომ კონკრეტულ პროდუქტებზე გაცილებით მეტი პროდუქცია მივიღოთ, ასე ვთქვათ, სეზონიდან სეზონს და გქონდეს ეტაპობრივად იმის საშუალება, რომ ჩვენ თვითონ უზრუნველყოთ ჩვენი თავი. ამ შემთხვევაში არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, პურის და ხორბლის სრულად ჩანაცვლებას, თუმცა ის ნაბიჯები, რაც იდგმება სოფლის მეურნეობის და სახელმწიფო დონეზე, რამდენად პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც არსებობს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის განვითარება უნდა უზრუნველყოს გარკვეულწილად, ეგრეთ წოდებული თვითუზრუნველყოფის კოეფიციენტების გამოჯობესება რიგი მიმართულებებით, რა თქმა უნდა, სრულად ამის ასე ვთქვათ, ათვისება 100%-იანი ვერ მოხდება, თუმცა პოლიტიკა, რაც მიმდინარეობს, მთავარი რეკომენდაცია ჩვენი არის, რომ მაქსიმალურად უნდა იყოს ეკონომიკური და რა ნაკლებად სოციალური, რაც გულისხმობს, რომ სწორედ ისეთ ფერმერებზე უნდა მოხდეს აქცენტის გაკეთება, რომლებიც არიან ეგრეთ წოდებული მოწოდებით ფერმერები, რომლებსაც აქვთ პოტენციალი რომ განვითარდნენ, შესაბამისად მაქსიმალურად მათზე უნდა იყოს ტარგეტირებული პოლიტიკა მორგებული, რომ ვნახოთ, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ნამდვილად მოწოდებულები არიან, ფერმერები იყვნენ, უფრო განვითარდნენ, შეიტანონ თანამედროვე მეთოდები, ტექნოლოგიები, ცოდნა, იმისათვის, რათა პროდუქტიულობა გაიზარდოს საბოლოოდ და მივიღოთ, ასე ვთქვათ, უკვე პოტენციალი განსაკუთრებით მაღალი რა მიმართულებებზე შეიძლება განსაკუთრებული აქცენტი გავაკეთოთ თქვენი პროგნოზზე. ამ ბოლო პერიოდში მრავალწლიანი კულტურებზია, მათ შორის კენკრა, სხვა გაკლოვანი კულტურებიც, თუმცა ბევრი მიმართულებით გვაქვს იქიდან გამომდინარე, ასევე მეცხოველება ძალიან საინტერესოა, რამდენადაც მთელი სოფლის მეურნეობის ნახევარი მეცხოველებაზე მოდის ამ მიმართულებით, მთელი რიგი პროდუქტებია, იქნება ეს რძის პროდუქტები თუ ხორცის პროდუქტები, რომლებიც ასათვისებელია ბაზარი ამ მიმართულებით, თუნდაც მარტო რძის პროდუქტების დაახლოებით 40 მილიონის იმპორტს ვახორციელებთ ყოველწლიურად. ეს არის, რა თქმა უნდა, ის ნიშა, რომელიც შეგვიძლია ავითვისოს ამ მიმართულებით და ძირითადად თუ საუბრობთ საექსპორტო ბაზრებზე თუ შიდა ბაზრებზე, როდესაც მოხდება იმპორტის ჩანაცვლება, ანუ სხვადასხვა კატეგორიებია პროდუქტების, რომელსაც აქვს ეს პოტენციალი. კარგით, ძალიან დიდი მადლობა შეფასებისთვის. ანა, თუ მადლობა, საკმაოდ ვრცელი იყო ის მიმოხილვა, რომელიც აისეთმა შემოგთავაზა და მე მგონი ბევრი მნიშვნელოვანი მომენტი მომავალშიც გასათვალისწინებელი გვექნება, მათ შორის BMG-ის ეთერებში. მადლობა თქვენებსაც, რომ იყავით დიდიდან ჩვენთან ერთად. რატიკო ჭლომაზაშვილს აისეთის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარს აგრარული პოლიტიკის მიმართულებით მასპინძლობით საქმიანის ეთერში. ახლა დრო არის, რომ გადავხედოთ ამ დის გრძელვადიან პროგნოზს, იქამდე ნახოთ როგორი არის თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიდან ავიარეისების გაფრენის განრიგი და რეკლამის შემდეგ მორიგ სტუმარს უმასპინძლებ ძალიან საინტერესო თემით დაგებრუნდებით.
პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ფონზე რომ სუფთა გარემოში და მწვანე ბუნებაში ცხოვრება სულ უფრო მოთხოვნადი ხდება, ჩვენი შემდეგი სიახლე, რომელსაც სტუმართან ერთად გაგაცნობთ, განსაკუთრებით საინტერესო უნდა იყოს. ცენტრალურ უბნებში ლამაზი, უსაფრთხო, კომფორტული და გამორჩეული მშენებლობების პარალელურად კვადრატი მომხმარებლებს ახლა უკვე განსაკუთრებულ ალტერნატივას თავაზობს. თბილისს დიდი ხანია გასცნენ, უფრო მეტად სასტუმრო ბიზნესში, თუმცა ამჯერად მოგიყვებით საკუთარი სახლების შექმნის პროექტზე, რომელიც წავკისში შეგიძლიათ შეიცინოთ. ჩორენა დარჩიაშვილი კვადრატი უძრავი ქონების გენერალური დირექტორის მოადგილე გაყიდვების და მარკეტინგის მიმართულებით შემოგვიერთდა სტუდიაში. შრონა დილა მშვიდობისა და მიხარია რომ დაგვიბრუნდე სტუდიაში დიდხნიანი პაუზის შემდეგ. სიახლე შთამბეჭდავი იყო, მინდა გითხრა, იმიტომ რომ არ ველოდებოდი რომ ასეთი რაღაც პროექტები იქნებოდა უახლოეს მომავალში თქვენს გეგმებში. მოდი მოგვიყევი რა გულისხმობს ის წავკისი არც ისე შორს არის. თბილისს ძალიან არ გაცნელი ხართ, მაგრამ სრულიად განსხვავებული პროექტია და რა გულისხმობს. რატომ გადაწყვეტეთ რომ ამ მიმართულებით წასულიყავით? ნამდვილად გეთანხმებით, ეს არის სრულიად ახალი კონცეფცია ჩვენს პორტფელში და სრულიად ახალი, ასე ვთქვათ, პროდუქტი ჩვენი, ასე ვთქვათ, პოტენციური მომხმარებლებისთვის. ძალიან დიდი ხანია ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ, ცხადია ყველას უნდა ქალაქთან ძალიან ახლოს, ფაქტიურად ქალაქში კერძო სახლი, საკუთარი ეზოთი და აბსოლუტურად განსხვავებული ცხოვრების სტილი. ნამდვილად წავკისი ძალიან ახლოს არის, ერთ-ერთი უახლოესი, ასე ვთქვათ, გარეუბანია, ასე ვთქვათ, თბილისისთვის და ჩვენ სადაც ვაშენებთ ამ უბანს დავინიშნეთ დრო და 10 წუთში თავისუფლების მოედნიდან ხარსახში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. 10 წუთში საბურთალოდან მოვხდები ვერანაირად თავისუფლების მოედანზე. დიახ. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ყოველთვის კომუნიკაციას ვახდენდით ბინა დასრულებული რემონტით, დასრულებულ, ასე ვთქვათ, სამეზობლოში, დასრულებულ კორპუსში. ეხლა გვაქვს, ასე ვთქვათ, ახალი მიმართულება, დასრულებული სახლი დასრულებულ უბანში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მეთანხმება. ხო, ეს კონცეფცია განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. თუ ვინმეს მე პირადად არ, მაგრამ ჩემს გარშემო ვისაც შეხება ჰქონია და სურვილი იმის, რომ კერძო სახლი აეშენებინათ თბილისთან ახლოს, ეს განსაკუთრებულ პრობლემას წარმოადგენს იმ მხრივ, რომ გიწევს მუდმივად შენ იარო ზედამხედველობა გაუწიო ან რაღაცა დამატებითი ხარჯი გაწიო იმისათვის, რომ კონკრეტული თქვა ჯგუფი შეარჩიო, ვიც ამ ზედამხედველობისთვის იმუშავებს და ასე შემდეგ. არსებობს როგორც კერძო სახლის მშენებლობის დროს, ასევე არსებობს ბინის გარემონტების დროსაც. თუმცა აქ უფრო მასშტაბი უფრო დიდია და უფრო სხვა კომპეტენციები ერთვება, როგორც არის ეზოს მოწყობა, კარკასი და ანუ ბინის გარემონტება კიდევ უფრო სხვა, ესე ვთქვათ, მოძებნება. რას გულისხმობს ეს დასრულებულ უბანში, დასრულებულ სახლი წავკის განსაკუთრებული ბუნების გარემოს გვთავაზობს, მაგრამ მეორეს მხრივ ის ადამიანები, ვისთვისაც თქვა თქვენ პროდუქტს მოამზადებთ, კიდევ განსაკუთრებულ მოთხოვნებს აყენებენ დარწმუნებული ვარ, რომ იმ კვადრატზე
შეგან სხვა შეუძლებელია რომ მოითხოვ. რა იქნება ამ კონცეფციის მთავარი მომხიბვლელი პოტენციური კლიენტებისათვის? როგორც ჩვენ სხვა პროექტებში, ანუ ჩვენ ვცდილობთ შევთავაზოთ მომხმარებელს ისეთი პროდუქტი, სადაც არაფერი იქნება ზედმეტი, ესე ვთქვათ, რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ, უფრო ეფექტური იყოს იქ ცხოვრება, არ იყოს ესე ვთქვათ, არც ძვირი იყოს და არც ღირებულებით იყოს ძვირი და არც შემდგომ მთავარია მე უკვე რაჯდება ცხოვრება, მისი მომსახურება მოვლა პატრონობა და ასე შემდეგ. თვითონ უბანზე რო ვისაუბროთ, უბანი შედგება 82 დამოუკიდებელი ნაკვეთისგან, სადაც აშენდება დამოუკიდებელი სახლები, ანუ ტაუნჰაუსებზე არ ვსაუბრობთ, მათ იქნება საკუთარი ეზო და ესე ვთქვათ, ჩაბარდება დასრულებული რემონტით. ანუ 82 სახლი იქნება ამ 82 ეზოში, ხო? დიახ, 82 სახლი იქნება. კონცეფცია და ერთიან კონცეფციაში ცხადია ეს ყველაფერი მოქცეული, რომელიც არის ესე ვთქვათ, ძალიან თანამედროვე ტრენდებით ესე ვთქვათ, შესრულებული, თქვენ ტრენდერებზეც ხედავთ, რომ აბსოლუტურად განსხვავებული არქიტექტურული მიმართულებით არის ეს პროექტი გადაწყვეტილი და ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდევ ის ასე ვთქვათ საერთო მოხმარების სივრცე, რომელიც ექნება ამ სამეზობლოს. ეს არის ბასეინი, ეს არის ფიტნეს კლუბი, ეს არის ვიტამინ ბარი, საბავშვო ოთახი და ასე შემდეგ, რომელიც იქნება საერთო და შესაბამისად ეს საშუალებას აძლევს მათ. ახალ შეშენებთ? პატარა უბანს. პატარა საცხოვრებელ უბანს ქალაქარეთ და შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ მეზობლებს ექნებათ საშუალება ერთმანეთთან იკონტაქტონ, ესე ვთქვათ, მიიღონ ესე ვთქვათ ეს მომსახურება და აუცილებელი აღარ ხდება ყველას კონდეს საკუთარი ეზოში საკუთარი ბასეინი, რომელიც დამეთანხმებით ძალიან რთული შესანახია. შემოგვეც კორპუსის ბინებზე საუბრობთ, ყველა ირჩევს იმ ფარს, ვთქვათ, რის სურვილი აქვს, ის შესაძლებლობა აქვს, ხარჯი რამდენზე, ვთქვათ, ეყოფა მომავალში და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ის კონცეფცია, რომელიც თქვენ გაქვთ, დიაპაზონს ითვალისწინებს დაახლოებით რამდენი კვადრატულობით შეიძლება იყოს თუ საშუალოდ ყველა დაახლოებით ერთი და იგივე ვარიანტის ფართის ვთქვათ შენობები არის. თვითონ სახლის ფართი ორ ნაწილად გავყოთ, ანუ აქ არის ძირითადი საცხოვრებელი ფართი, რომელშიც იგულისხმება სამზარეულო საერთო ოთახის აძინებლები და ასე შემდეგ და შემდგომ ასე ვთქვათ ჰობის სივრცეს ვეძახით, ასე ვთქვათ, სადაც ეს არის ნახევრად მიწაში განთავსებული ფართი, რა თქმა უნდა ფანჯრებით და განათებით, სადაც შეიძლება განთავსდეს როგორც საბილიარდო, ასე მარანი, ვთქვათ დამატებითი სათავსოები და ასე შემდეგ. ანუ ასე ვთქვათ სასარგებლო საცხოვრებელი ფართი ყველაზე პატარა სახლში არის 125 კვადრატი და ჯამში 200 კვადრატიდან იწყება აი თუ მთლიან ესე ვთქვათ კერძო სახლის ფართს თუ დავთვლით ეს პირველ ფაზაში ანუ სადღაც 40 სახლი არის ახლა გაყიდვაში ამ ეტაპზე და დაახლოებით ერთ თვეში ჩვენ გვექნება ესე ვთქვათ კიდევ დამატებით 40 ნაკვეთის გაყიდვა, სადაც კიდევ უფრო მცირე სახლების დაპროექტებას ვიღებთ. როდის დასრულდება მთლიანად პროექტი? მე გულისხმობ ანუ 82-ვე ნაკვეთზე ინფრასტრუქტურა როდის არის გეგმაში? 2021 წლის ესე ვთქვათ ზაფხულში ჩვენ დავიწყებთ სახლების ჩაბარებას და სრულად მოწყობილი უბანი თავის ესე ვთქვათ კანტრიკლებით 2021 წლის დეკემბერში. რაც შეეხება თავად მასალას, მე ინფორმაციას გავიცანი, რომ ეს იქნება ენერგოეფექტური მასალით აშენებული სახლები. აუცილებლად იქნება ენერგოეფექტური სახლები. თვითონ ფასადზე მასალები სხვადასხვა გამოყენებული არის, ტრავერტინი არის, აგური არის, ესე ვთქვათ, ხის ფაქტურა და შესაბამისად სახლის ზომებიც განსხვავებულია. რემონტს რაც შეეხება, რემონტი იქნება, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მომხმარებელთან ერთად, შეთანხმებით, მრავალფეროვანი არჩევნით და აქ უკვე დამატებით კიდევ არის, ვთქვათ, ბუხარი, შიდა კიბე და კიდე სხვა, ესე ვთქვათ, ნიუანსები, რომელიც კერძო სახლში იქნება გასათვალისწინებელი. რემონტი შეთანხმდება, რამდენად იქნება შესაძლებელი რომ არქიტექტურული ნაწილიც იყოს შეთანხმებული თუ აქ თქვენ აძლევთ ხო არჩევანს რომელი ვარიანტი იყოს მათთვის თქვათ მისაღები ვინც დაინტერესებულია რომ ასეთი თქვათ ცხოვრების სტილზე გადაეწყოს თუ ეს გულისხმობს სრულიად ახალ გარემოში ახალ სივრცეში ახალი ცხოვრების სტილით რეალურად ცხოვრების გაგრძელებას სახლები არის რამდენიმე ტიპის ანუ როგორც ფორმით ასევე მასალებით ასე ვთქვათ და შესაბამისად ეს იძლევა მრავალფეროვანი არჩევნის საშუალებას როგორც ვიზუალურად ასევე ზომიდან გამომდინარე მოთხოვნა თქვენი კლიენტებისგან ასეთი მიმართულების თქვათ საცხოვრებელ სახლებზე საკმაოდ მაღალია როგორც მივხვდი თქვენი დაინტერესებიდან გამომდინარე 20% დაიჯავშნა გამოცხადების დღიდან ერთ-ერთი სამპირაში ხო მაინც უფრო თქვათ წავკისში ასეთი არამედ რეკორდები მაგიჟებს ხო ასოცირდება ხოლმე რაღაცა არას მუდმივ საცხოვრებელთან ეგრეთ წოდებული სულაც არა ბოლო წლებში რეალურად წავკისთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას რომ ეს გაყოფილი არის ორად ოჯახის ცხოვრების სტილიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, არიან ადამიანები, რომლებიც მუდმივად ცხოვრობენ წავკისში და შემდგომ წავკისიდან ქალაქთან ურთიერთობა ეს აბსოლუტურად სხვა ცხოვრების
სტილია და არიან ოჯახები, რომლებიც ასე ვთქვათ, ნახევარი წლით 6 თვიანი სეზონით, ვთქვათ, გაზაფხულიდან ადრეულ შემოდგომამდე ატარებენ დროს, ვთქვათ, როგორც საზაფხულო სახლს ისე მოიაზრებენ და ზამთარში ვთქვათ, ქალაქის ცენტრში ურჩევნიათ ყოფნა. აი, მსგავსი ტიპის გარეგნებში ხშირად პრობლემებს ასახელებენ ხოლმე, მათ შორის კომუნიკაციების გამართულებას და მიყვანას და ასე შემდეგ. ამ ნაწილში წავკის პრობლემა არ იქნება, როგორც ხვდები ხო? ჩვენ ჩავაბარებთ სრულყოფილ უბანს დასრულებული სახით. და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მომსახურება, როგორც ყველა სხვა კომპლექსებში, დაცვა, დასუფთავება, ეზოსმოვლა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მომსახურების გარეშე ძალიან მით უმეტეს კერძო სახლში ძალიან რთულია ცხოვრება და მისი მოვლა და შემდეგ. დარწმუნებული რომ ბევრი სოცნების შესახებ იყო ახლა მთელი ისტორია მოყოლილი საქმიანი დილის ეთერში. მე გისურვებთ ჩვენს მაყურებლებს რომ გქონდეთ შესაძლებლობა ეს სოცნებები აიხდინათ. ამ კვადრატს უსურვებ რომ რაც შეიძლება მეტის შესაძლებლობა ძალიან მნიშვნელოვანი რაც ისე ვთქვათ, მინდა დამეთქვა როგორც ან დავანონსებთ ხოლმე თქვენთან სიახლეს და ეს კიდევ რომ გამომჩა ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ამბავი ყაზბეგის გამზირზე, რომლებიც ესე რომ ჩვენი პროექტი, რომელიც ძალიან მალე შესახელდება, გვაქვს დარჩენილი რამდენიმე ბინა და შესაბამისად სადგომო აქცია ვაცხადებ დღეს პირველად თქვენს ეთერში, ესე ვთქვათ. რას გულისხმობთ აქცია? რას გულისხმობთ და ესე ვთქვათ ბრენდებს არ დავასახელებ, ძალიან მაგარი ტექნიკის შეთავაზე, უბრალოდ ტექნიკის პაკეტი ვინ შეიძენს ბინას სადგომოდ მიიღებს საჩუქრად, ესე ვთქვათ, ბინისთვის სრულად ტექნიკას. დეტალებს M კვადრატის Facebook გვერდზე და ვებ გვერდზე გაეცნობით. მუდმივი კომუნიკაციისათვის კი რა თქმა უნდა აუცილებლად იქნება ამ ზატყოფნაში, იმისათვის რომ თქვენს კითხვებს უპასუხოთ, მათ შორის აღედობის სამსახურში, სხვა დანარჩენ დეტალებთან დაკავშირებით უკვე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ჩვენად დარჩიაშვილს M კვადრატი უძრავი ქონების გენერალური დირექტორის მოადგილის გაყიდვებისა და მარკეტინგის მიმართულებით მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. წავკისთან დაკავშირებით კიდევ მეგონი რომ ბევრს მოგიყვებით და კიდევ უფრო ახლოს გაჩვენებთ იმ არაჩვეულებრივ უბანს, რომთან დაკავშირებითაც ეხა ზეპირსიტყვია და რენდერებით გაცნობდით ამბებს. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, ინოვაციები ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს რომ ასრულებს ეკონომიკური ზრდის პროცესში, ამაზე უნდა გიამბოთ. მათი დახმარებით ცხოვრება იმაზე მარტივი ხდება, ვიდრე ეს მანამდე იყო. სხვადასხვა ტექნოლოგიების დახმარებით კი დაავადებების დამარცხება გამარტივდა, ტრანსპორტი ბევრად უსაფრთხო გახდა და პროდუქტების წარმოება განვითარდა. მსოფლიოს ირგვლივ სხვადასხვა ქვეყნები ამ მიმართულებას უკვე აქტიურად ავითარებენ. რატომ არის მნიშვნელოვანი ინოვაციების როლის ზრდა ქვეყნისათვის? ამის შესახებ ანუკა ჯოხაძე მოგყვება. ევროპის ზოგიერთმა ქვეყანამ 2018 წლის აპრილში ხელოვნური ინტელექტის სფეროში თანამშრომლობის შესახებ დეკლარაციას მოაწერა ხელი. 2020 წლის ბოლოს ხელისმომწერმა ქვეყნებმა ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით ინვესტიციების რაოდენობა კიდევ უნდა გაზარდონ და ინოვაციური ტექნოლოგიები როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორში დანერგონ. 2020 წლამდე ამ მიმართულებით 1,5 მილიონი ევრო იქნება გამოყოფილი. დამატებითი ინვესტიციები განხორციელდება როგორც კერძო, ისე საჯარო სექტორიდან და ის 20 მილიარდი ევრო იქნება. 2020 წლის შემდეგ ინვესტიციების რაოდენობა კიდევ გაიზრდება და ყოველწლიურად ამ მიმართულებით 20 მილიარდი ევრო დაიხარჯება. და მაინც რა არის მიზეზი იმისა, რომ ევროპის ქვეყნები ამ მიმართულებით ინვესტიციების რაოდენობას ყოველწლიურად ზრდიან. ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ევროკავშირის ეკონომიკური ზრდის 2/3 სწორედ ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვამ განაპირობა. მიუხედავად იმისა, რომ ევროპის ქვეყნები ყოველდღიურად ხელოვნურ ინტელექტს სულ უფრო ხშირად იყენებენ, 2016 წელს ამ მიმართულებით ევროკავშირის ქვეყნების მიერ 3 მილიარდ 200 მილიონი ევრომდე ინვესტიცია განხორციელდა. ამის პარალელურად კი აზიაში ინვესტიციების რაოდენობამ 9 მილიარდ 700 მილიონ ევროს მიაღწია, ხოლო ჩრდილოეთ ამერიკაში ეს რიცხვი 18 მილიარდ 600 მილიონი ევროა. ეს შვეიცარია ქვეყანა, რომელიც ევროკავშირის ქვეყნებს შორის ინოვაციების სიმრავლით გამოირჩევა. იმის გათვალისწინებით, რომ ევროკავშირში გოგონების მხოლოდ 15% მუშაობს ტექნოლოგიურ სფეროში, ქვეყანა ამ მიმართულებით მდედრობითი სქესის წარმომადგენლებს ხელს მაქსიმალურად უწყობს. ხელოვნურ ინტელექტს აქტიურად იყენებენ დანიაშიც, რომელიც ინოვაციების დახმარებით ადამიანური რესურსის დაზოგვას ცდილობს. დანიას კი ისეთი ქვეყნები მოსდევენ, როგორებიცაა ლუქსემბურგი და საფრანგეთი.
ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ფულის გათეთრების გლობალურ ანგარიშში ერთი ქვეთავის სხვა ქვეყნებთან ერთად საქართველოსაც ეთმობა. დოკუმენტში განხილულია რამდენიმე რისკ ფაქტორი, რომლებიც ქვეყანაში ფულის გათეთრების სქემებს შეიძლება უკავშირდებოდნენ. დეპარტამენტი საქართველოს სამართალდამცავებს მოუწოდებს მეტი დრო დაუთმონ ორგანიზებულ დანაშაულს და ფულის გათეთრების სქემებს შორის კავშირების აღმოჩენას. ამ დოკუმენტის მიხედვით ხშირ შემთხვევაში საქართველოს ფულის გათეთრების საერთაშორისო სქემების შემადგენელ მხოლოდ ერთ რგოლს წარმოადგენს და კრიმინალები ქართულ ბანკებს ამ სქემაში ფულის ერთი ქვეყნიდან მეორეში გადარიცხვისათვის იყენებენ. დოკუმენტის მიხედვით 2017 წელს საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა გამოავლინა ირანის მოქალაქეთა მხრიდან საერთაშორისო ეკონომიკური სანქციებისთვის გვერდის ავლის მცდელობის შემთხვევები. სახელმწიფო დეპარტამენტი მიუთითებს, რომ საქართველოს აზარტული თამაშების სექტორი ფულის გათეთრების რისკების მხრივ ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი სექტორია. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ამ სექტორში 416 ლიცენზია არის გაცემული და ყველაში 31 კაზინო მოქმედებს. ამავე ანგარიშში ნათქვამია, რომ 2017 წლის განმავლობაში საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა შეისწავლა კონკრეტული ტრანზაქციები, კონკრეტულად კი ფულადი გზავნილები, რომლებიც ფიზიკური პირების მცირე ჯგუფებმა მეზობო ქვეყანაში გააგზავნეს. აღნიშნულმა გამოკვლევამ აჩვენა, რომ ამ ჯგუფებში ჩართულ პირებს წარსულში ნარკოდანაშაულთან ჰქონდათ შეხება. თემას გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი. ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვაზე საპასუხოდ მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ კიბერდანაშაული და ფულის გათეთრების რისკები განვითარებული ქვეყნების მსგავსად საქართველოსთვისაც გამოწვევას წარმოადგენს და ამავე დროს მთავრობის სამოქმედო გეგმა ამ გამოწვევის წინააღმდეგ მსოფლიოს საუკეთესო პრაქტიკას ეფუძნება და ამ თვალსაზრისით საქართველოს შესაძლებლობები მნიშვნელოვნად მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება. ესე იგი, რაც შეეხება კიბერდანაშაულს, ისევე როგორც ფულის გათეთრების რისკებს, ეგრეთ წოდებული money laundering, რაც არის, ეს გახლავთ გამოწვევა ნებისმიერი ქვეყნისთვის 21 საუკუნეში. ყველა განვითარებული ქვეყნისთვის, მათ შორის და ბუნებრივია, საქართველო ვერ იქნება გამონაკლისი. ეს არის გამოწვევა ყველა განვითარებული ქვეყნისთვის და ბუნებრივია ეს არის გამოწვევა მათ შორის საქართველოსთვისაც. მე ვფიქრობ, რომ ის სამოქმედო გეგმა განსაკუთრებით რომელიც შეეხება კიბერდანაშაულთან ბრძოლას, ის რესურსები, რომლებიც ვფიქრობთ ჩვენ რომ უნდა იყოს ინვესტირებული, რომ პრევენცია გავაკეთოთ კიბერდანაშაულის, ის ეფუძნება საუკეთესო მსოფლიო პრაქტიკას და ამ თვალსაზრისით ჩვენი შესაძლებლობები მნიშვნელოვნად გაიზრდება. რამდენად საფუძვლიანი ანგარიში და რა შეიძლება იყოს ასეთი შეფასებების მიზეზი, ამაზე ვისაუბრებთ დავით კლდიაშვილთან, იურისტი შემოგვიერთდა საქმიანი ეთერში. დილა მშვიდობისადათ, რომ მადლობა ჩვენთან ერთად. პირველი კითხვა რაც უკვე გაჟღერდა, რამდენად საფუძვლიანი არის ის ანალიზი, რომელიც ამ ანგარიშია და ხომ არ ფიქრობ, რომ ეს არის ზედაპირული ვთქვათ მონაცემები, რომელიც შეიძლება სახელმწიფო დეპარტამენტს ჰქონდა და რამდენად მასშტაბურია პრობლემა, რომელზეც ამ ანგარიშში აღნიშნული რამდენიმე მიმართულება მიუთითებს და დეტალურად გავყვეთ მე თითოეულ მიმართულებას. თვითონ ანგარიშით გვაქვს ორი ძირითადი ასპექტი, პირობითად ერთი დადებითი ვთქვათ, რა არის დადებითი და კარგი მოვლენა ჩვენს რეალობაში ის რომ მაგალითად მითითებულია რომ ჩვენი კანონმდებლობა ფულის გათეთრების წინააღმდეგ მებრძოლი რომ კანონმდებლობა პერიოდულად ახლდება, ცდილობს რომ შესაბამისობაში იყოს თანამედროვე მოთხოვნებთან, ეს ერთი მითითებულია ის რომ გარკვეულწილად ხდება ინფორმაციის გაცვლა სახელმწიფო ორგანოებს შორისაც და კომბინირებულად და ერთობლივად ებრძოლონ ფულის გათეთრებას, მეორე მხრივ არის ის ხარვეზები, რომელზედაც საუბრობს ეს ანგარიში და რამოდენიმე შეგვიძლია გამოვყოთ, ეს ერთი ეს იყო როგორც ვახსენეთ კიბერდანაშაულები, მეორე ეს არის განსაკუთრებული აქცენტი არის სათამაშო ბიზნესზე, რომელიც შეიძლება იყოს მთავარი საშუალება იმის რომ არალეგალური ფული მოძრაობდეს პერსონებს და პიროვნებებს შორის და მესამე ასევე მითითებულია რომ შესაძლებელია ფულად იგზავნებიან საბანკო ტრანზაქციები იყოს კრიპტოვალუტები, რომელიც ყველაზე დახურული სფერო არის ამაზე. კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით აღნიშნული იყო რომ საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე არის ანგარიში მითითებულია რომ საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა იყო კრიპტოვალუტების მაინინგის კუთხით. მაინინგი არ ნიშნავს დანაშაულის თქვათ წყაროს არსებობას, უფრო მეტად გადარიცხვები არის აქ. შესაბამისად, ვსაუბრობთ იმაზე, რომ მაინინგი ხდება, ასე ვთქვათ, ლოგიკურად გამოიყენება, ტრანზაქციებიც ხდება და პოპულარული საშუალებაა საგადაფთვალო. ზოგადად კრიპტოვალუტების მთავარი რისკი, როდესაც იყო დისკუსიები კრიპტოვალუტის ლეგალიზაციასთან ან პირიქით დაბლოკვასთან დაკავშირებით, მთავარი რისკი ზუსტად ეს იყო, რომ
კრიპტოვალუტით ანგარიშწორების შემთხვევაში რთულია დაადგინო ან წარმოშობის წყარო ან მიმღები და ზუსტად თავისზე კრიპტოვალუტები ზუსტად ის რაც მისი ღირსება ერთ-ერთი თავარი ნაკლია ფულის გათეთრების კუთხით, იმიტომ რომ ძალიან რთულდება მისი წარმოშობის ან დანიშნულების ადგილების მოძიება და იდენტიფიცირება. რაც შეეხება თქვათ ანალიზს, ანამაც ახსენა გუშინ სხვათა შორის ბანკების ასოციაციის პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ ეს გამოქვეყნებული ანგარიში არის ზედაპირული, ანუ ძალიან დიდი ღრმა ანალიზი არ არის გაკეთებული, არის ზედაპირული, თუმცა საყურადღებო და ყურადღება მისაქცევი შეიძლება სახელმწიფო უწყებს დაწყებული აქვს რაღაც ტიპის ინფორმაციის შეგროვება უკვე. ანუ რამდენად გასაგებია რომ ღრმა ანალიზი არ არის, მაგრამ ვისთვის არის ყურადღება მისაქცევი, ანუ ეს ანგარიში რა ტიპის სამუშაო შეიძლება გაატაროს? იდეაში შემიძლია გითხრათ რომ ეს ანგარიში რა თქმა უნდა ღრმა და ზედაპირული, ზედაპირულს არა იმ კუთხით რომ არასწორია, არამედ სიღრმეებში არ არის წასული კონკრეტული მაგალითების განხილვაზე, მაგრამ ჩემს აქცენტები არის ძალიან სწორი. ასევე მე შემიძლია გითხრათ რომ ამ მიმართულებით სახელმწიფო ორგანოები მუშაობენ. მაგალითად, მომზადებული ახალი კანონპროექტი AML კანონმდებლობასთან, ანუ ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებით და ვარაუდობთ, რომ წელს ეს კანონპროექტი ძალაში შევა. ასევე მომზადებული ახალი ნორმატიული აქტი ეროვნული ბანკის მიერ, რომელიც ითვალისწინებს ტრანზაქციებთან დაკავშირებით, რომ იდენტიფიცირებული იყოს თითქმის ყველა ტრანზაქცია, რომელიც ხორციელდება იგივე მაგალითად სწრაფი გადახდის აპარატების მეშვეობით. მაგრამ მეორე მსხვერპლ პრობლემა რაში არის და რა არის სირთულე მარეგულირებლის. ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს ის პრობლემები, რომელზეც საუბრობს მაგალითად ანგარიში, რომ უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე ტრანზაქციები და მეორე მხრივ გვაქვს ბაზრის და სიტუაციის მოთხოვნა, რომ რაც შეიძლება მაღალ ტექნოლოგიური იყოს ფულადი ნაკადების მოძრაობა, რაც შეიძლება სწრაფი იყოს ფულადი ნაკადების მოძრაობა. ხშირ შემთხვევაში ეს ორი ინტერესი ერთმანეთს ეჯახება და რთულია ოპტიმალური გადაწყვეტილებების მიღება. ასევე მინდა ვისაუბრო სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებით. როდესაც მე წინა ფაქტები მოვიხილე, ძირითადად ეხებოდა საფინანსო და საბანკო სფეროს და მე შემიძლია ვთქვა, რომ მაქსიმალურად ჩართულია ზედამხედველი ორგანოები მის განკონტროლებაში. მაგრამ როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებით, აქ უკვე პრობლემები რეალურად იჩენს თავს. აი თავად ანგარიში წერია, რომ ფორმალურად რეგულაციები ზუსტად ერთნაირად ეხება როგორც სათამაშო ბიზნესს, ისევე საბანკო საფინანსო სფეროს. მაგრამ იგივე ანგარიში მითითებულია, რომ აქ პრობლემები გვაქვს. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ არ ვიცით ვინ არიან მოთამაშეები, ვინ არ ხდება სათანადო პროცედურების გატარება კონკრეტული პირების იდენტიფიცირების მიზნით. და ზუსტად ეს არის მთავარი, ანუ პრობლემა და რისკი იმის, რომ შესაძლებელია საქმე გქონდეს ფულის გათეთრება. ფულის გათეთრება იწყება 10 ლარიდან და მთავრდება ხდება არ იყოს აქ ერთბაშად მილიონების ერთ ტრანზაქციაში გათრებაზე, მაგრამ პატარ-პატარა ტრანზაქციების ერთობლივობით შეიძლება დიდი მასა გამოდიოდეს ისე არალეგალური ფულს. როგორ შეიძლება გადაწყდეს ის, რომ თქვათ არ ვიცით ვინ თამაშობს, შეიძლება რეგისტრაცია, ასე თქვათ, ონლაინ სათამაშო სივრცეს თუ ავიღებთ, არის შეძლების დაგვარად მარტივი, ანუ ბევრ შეუძლია დარეგისტრირდეს სათამაშო. როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს? რა ტიპის, ასე თქვათ, გამოცდილება არსებობს? თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს პრობლემა ხა ჩვენც მარტო ჩვენი არ არის. მსგავსი ამ პრობლემის გადაწყვეტის ბევრი გზა არსებობს, მაგრამ მთავარი, რომელიც აპრობირებული და ნელ-ნელა საქართველოში ინერგება, ეს არის ონლაინ იდენტიფიკაცია. როდესაც შესაბამისი ტექნიკური მოწყობილობის საშუალებით ლაივ რეჟიმში ხდება პიროვნების ფოტოსურათის შედარება მის პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტთან და მსგავსი სახით იდენტიფიცირება. ამ კუთხით ნაბიჯი უკვე ეროვნულმა ბანკმა თავის რეგულირების სფეროში გადადგა და ბანკებს მიეცათ საშუალება, რომ ონლაინ იდენტიფიკაციები განახორციელონ ამ პროგრამულ უზრუნველყოფის საშუალებით, მაგრამ ჯერჯერობით მსგავსი რეგულაცია არ აქვს სათამაშო ბიზნესის მიმართულებით. მაგრამ აქვე ხაზს გაუსვა, რომ ერთის კუთხით კი გვაქვს ეს რეგულაცია ეროვნული ბანკის მხრიდან, მაგრამ გარკვეული წინააღმდეგობები ხდება სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოდან მის ბაზებზე წვდომასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ერთის მხრივ კი შეიძლება მოახდინო ონლაინ ვიზუალური შედარება პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტის რეალურ ვიზუალთან, მაგრამ აუცილებლად საჭიროა მოხდეს გასვლა რეესტრის ბაზაზე, რომ მოხდეს დადარება. და ამ შემთხვევაში გარკვეული შეუთანხმებლობები და წინააღმდეგობები გვაქვს. პერსონალური ინფორმაციის დაცულობასთან არ არის ეს კავშირი. სათამაშო ბიზნესი, როგორც ონლაინ, ასე ხმელეთს კაზინო, ასე ვთქვათ, გულისხმობს იმას, რომ ადამიანი მაინც ფიქრობს, რომ ის არის
ანუ არ არის ყოველ შემთხვევაში საზოგადო პირი, ხო? არ უნდა რომ იცოდეს თქვა საზოგადოებამ რომ ის თამაშობს, ანუ ინკოგნიტო ადამიანები თამაშობენ ამ კაზინოს. შესაბამისად ეს პირადი ინფორმაციის იდენტიფიკაცია რამდენად მეორე მხარესაც უნდა ხონდეს თუ არა დაცვის თქვა ბერკეტი თუ იმდენად მაღალი არის მნიშვნელობა თქვა შესაძლო ფულის გათეთრების და კანონდარღვევის რომ შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით იგივე პერსონალური ინფორმაციის დაცვაზე რაღაცა შეთანხმება კომპრომისი არსებობდეს. რა კუთხით გულისხმობთ პერსონალური მონაცემების დაცვას. თუ კი ჩვენ იმას ვამბობთ რომ ორგანიზატორმა სათამაშო ბიზნესის იცოდეს კონკრეტულად ვინ თამაშობს. მაშინ ჩემი აზრით ძალიან ლოგიკურია რომ ეს იცოდეს. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ მე მთელი ეს ბაზები საჯაროდ ხელმისაწვდომი იყოს ვინ თამაშობს და ვინ არ თამაშობს, ეს ცალკე დისკუსიის საგანია და რეალურად ამ საკითხს არც ეხება. თუ კი ჩვენ მინიმალურ სტანდარტები მაინც დავაკმაყოფილოთ იმ რეკომენდაციებს, რაზეც საუბარია წინამდებარე ანგარიში, მაშინ ყველა ვარიანტში უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ მინიმუმ ორგანიზატორებმა თამაშობის ორგანიზატორები ვინც არიან, მათ იცოდნენ კონკრეტულად ვინ თამაშობს მათ. ეს ორგანიზატორებიც ბიზნესია და მათ მნიშვნელობა იდეაში ძალიან დიდი არ აქვს ვინ თამაშობს, თავარია რომ შეიძლება მათთვის არ აქვს, მაგრამ იდეაში ინტერესები ქვეყნის ამას ითხოვს და რეალურად თუ კი ჩვენ სარეკლამო ბაზარსაც გადავხედავთ ამ კუთხით, ზუსტად აქცენტი იმაზე კეთდება სათამაშო ბიზნესის მხრიდან რომ არიციან რომ შენ თამაშობ, ხო თქვა ინკოგნიტო ბარათი რაღაც უსახელო ბარათი. მანდ არის რომ შენი ფინანსური ეს ტრანზაქციებიც არ იყოს ხილვადი, ასე თქვა, თუნდაც საბოლოო ჯამში შეგვიძლია ხო ხილვადობა რა თქმა უნდა შეზღუდულია, ანუ არნიშნავს ამას რომ საერთოდ იდენტიფიცირება ვერ მოხდება ამ ტრანზაქციის საჭიროების შემთხვევაში, მაგრამ რა თქმა უნდა უფრო გართულებულია ვიდრე სტანდარტული საბანკო ბარანტით გადარიცხვა. ბანკებთან დაკავშირებით კიდევ ერთი მიმართულება იყო რომ ხშირ შემთხვევაში ბანკები ისეთივე სკრუპულოზობით არ უდგებიან უცხოელ თქვათ დეპოზიტარებს როგორც ადგილობრივი შემთხვევაში. რამდენად სამართლიანად გეჩვენება და ეს შეფასება და ბანკების მხრიდან მაშინ რატომ არ ხდება თუნდაც რეგულატორის მხრიდან ამის მოწესრიგება თუ არსებობს რეალურად ასეთი ფაქტები და რამდენად მასშტაბური შეიძლება იყოს ან რა პრობლემა შეიძლება შექმნას. ზოგადად ფაქტი არის ერთის მხრივ რომ საზოგადოდ მაგალითად ნებისმიერ ბანკშიც თუ დააპირებთ დეპოზიტის გახსას თუ გინდათ უცხოელი დიდ სიას გადმოგცემენ რა ინფორმაცია უნდა იქნეს მოწოდებული ამ უცხოელი ასე ვთქვათ დეპოზიტარის მაგრამ მაგ ისეთი რისკები არსებობს რომლებსაც ვერც ბანკი ვერ დააზღვევს იდეაში და საერთაშორისო პრობლემა და რა მაგალითად თუ კი მაგალითად მე სურსო გავხსნა საქართველოს ბანკში ანგარიშში და ვთქვათ იურიდიული პირია რომელიც სეიშელის კუნძულებზე ან ოფშორ კომპანიაში რეგისტრირებული ხო და მე ვაგზავნე საბუთებს პირობითად საქართველოში ბანკი მოკლებულია შესაძლებლობას რომ ონლაინ რეჟიმში აკონტროლოს ან დროის რეალურ რეჟიმში აკონტროლოს ვინ დგას ამ თანხის უკან დროის კონკრეტულ მომენტში თუ კი დღეს მაგალითად საბუთი გამოიგზავნა რომ სეიშელის კუნძულზე რეგისტრირებული კომპანიის უკან დგას ესა და ეს პირი და ბანკმა დაიცვა ყველა პროცედურა ხო მოითხოვა აპოსტილი დოკუმენტი და ამ დოკუმენტი და ასე შემდეგ და მან რა თქმა უნდა გახსნა ეს ანგარიში შემდგომ შესაძლებელია მეორე მესამე და სხვა პრობლემები ეცვლებოდეს ამ ხრივ კანონმდებლობა სხვათა შორის ითვალისწინებს ამ რისკებს და გარკვეული პერიოდულობით ბანკებს თხოვს რომ ინფორმაციის განახლებას თავის მხრივ ბანკები თხოვენ ამ ინფორმაციის განახლებას კლიენტებს მაგრამ ეს საქმეულად არის ძალიან ადვილი ჩამოყალიბებული მაგრამ პრაქტიკაში არის დიდ სამუშაოსთან დაკავშირებით ჩვენ ხوارსობთ ერთ ან ორ დეპოზიტარზე ხო მათი რაოდენობა შეიძლება 1000-აც აჭარბებდეს გამოძიების შემთხვევაში რამდენად შეიძლება რომ ბანკის მხრიდან გაჩენილი ეჭვების საფუძველზე თუნდაც იგივე ძველი აპოსტილი დოკუმენტების გამოთხოვა რეალისტურად შესაძლებელი იყოს და თქვათ თუ კი რაიმე ეჭვი გაჩნდა რომ ამ ეჭვის გასაფანტად ბანკმა დაიზღვიოს კი რა თქმა უნდა კანონმდებლობა საშუალებას იმასაც აძლევს ბანკს თუ კი ეჭვი გაჩნდა საიდენტიფიკაციო მონაცემებში ან საეჭვო გარიგებასთან გვაქვს აკვე დაბლოკოს ეს ანგარიშები და მასზე არსებული თანხები მიმართოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურს გადაუგზავნოს მასალები და უკვე ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა დაიწყოს ამის გამოკვლევა და გამოძიება ფულის წარმოშობის წყაროებთან დაკავშირებით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პრაქტიკა ცოტა რთულია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვაქვს ერთი ფინანსური მონიტორინგის სამსახური შეზღუდული კადრებით, რესურსებით და უამრავი ათასობით ტრანზაქცია ყოველდღე,
დღე ხშირ შემთხვევაში მოლოდინები და რეალობა ერთმანეთს ვერ შეესაბამებენ. და რა შევაჯამოთ ამ ანგარიშის საკითხვის შემდეგ შენ რა უფრო მეტად დაგაკლდა ეს არის საკანონმდებლო თქვათ მოსაწესრიგებელი მიმართულებები რომელიც კანონმდებლობით უნდა იყოს მოწესრიგებული თუ შესაბამისი სტრუქტურების რომელიც დღეს უკვე გვაქვს უფრო აქტიური მუშაობა თუ თქვათ მეტი ინფორმირებულობა თუნდაც საზოგადოების რომელიც ხშირ შემთხვევაში ელემენტარულად იგივე ფინანსური მცირე ტრანზაქციებისას მეტად უნდა იყოს რაღაცა არა ჩემი საზოგადოება აქ ნაკლებად და იმიტომ რომ ჩვეულებრივი წევრები საზოგადოების არც ფიქრობენ იმაზე რომ გარკვეული ტრანზაქციების დანაწევრებით თანხები გაათეთ რომ აქ არის საუბარი ჩემი აქცენტებზე და ასე ვთქვათ მიმართულებზე რაზე უნდა გაამახვილოს ყურადღება სახელმწიფო. ანუ აქ საუბარია იმაზე რომ კანონმდებლობასთან დაკავშირებით ცალსახად უფრო არის დადებითი ტენდენციები ამ ანგარიშში და ამბობს რომ კი ნორმალური კანონმდებლობა გაგვაქვს მაგრამ აქ აქცენტები იყო ახსულების კუთხით სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებით და მეტი კოორდინაცია სახელმწიფო უწყებებს შორის და გარკვეული შემოთავაზებები და რჩევები რა კუთხით უნდა გააქტიურდეს როგორც სახელმწიფო ისე აღმასრულებელი ხელისუფლების საკანონმდებლო რომ ეს ხარვეზებიც ასე ვთქვათ დაიფაროს. მეტი კოორდინაცია ალბათ გულისხმობდა იმასაც რაც თქვენ ახსენეთ რომ ეს დაშვება კონდეს თქვათ. კი დაშვება მაგალითად ის პროგრამული რომელიც თქვათ დაშვებული არის საკანონმდებლო დონეზე ბანკებიდან ამის შესაბამის ხარდაჭერა უნდა იყოს სხვა სახელმწიფო ორგანოების ინტერესის ნაწილი იყო აი ბოლოსკენ კაზინოები რომლებიც საზღვართან მდებარეობს ამას იყო აქცენტი აქ არის ან მეტი რისკი რატო ანუ იმ კაზინოებში სადაც რომელიც მდებარეობს საზღვართან ახლა ალბათ სავარაუდოდ და ნახსენები იყო რომ სულაში აქ საუბარი იმაზეც იყო რა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია რომ ქვეყნის რისკებს დის არაკონტროლირებადი რეგიონები სამხრეთ ეწოდებულ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა და აფხაზეთი თვითაღიარებული რესპუბლიკები რომლებსაც ვერ კონტროლდება საქართველოს მიერ ალბათ სავარაუდოდ საზღვართან კაზინოს განთავსება გულისხმობს იმას უფრო ხელმისაწვდომი შეიძლება იყოს ადვილად მიღწევადი იმ პირებისათვის რომლებიც ამ რეგიონებში არაკონტროლირებაში ოპერირებენ და ადვილად შეუძლიათ მივიდნენ თქვა ითამაშონ და გაანაღდონ შეიტანონ გამოიტანონ ალბათ რისკის ზონა ტერიტორიული კუთხით განსაზღვრეს ამ შემთხვევაში არა ოკუპირებული ტერიტორიები პრობლემა არის ამაზე სხვა ბევრი მიმართულებითაც შეგვიძლია რომ დავეთანხმოთ ანგარიშს. მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა მიმოხილვისათვის. დავით კლდიაშვილს იურის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება ახლა წინ. გადავხედოთ იქამდე ამინდის გრძელვადიან პროგნოზს, როგორი ამინდი გულდება ამ უქმე დღეებზე და დაგიბრუნდებით უკვე ელენე კვანჯელაშვილთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
საქმიანი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და პარასკევის ბოლო ბლოკში ტრადიციულად ელენე კვანჯელაშვილი შემოგვიერთდა საქმიანი ეთერში. ვიდრე ანალიტიკას ეთერებს ძალიან საინტერესო თემებს განვიხილავთ დღევანდელი ჩვენი გამოშვებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი მიმოხილვა მოგვიმზადა და ელენე დილა მშვიდობის თემაზე მოდი არ ჩაგეჭრები და შეთან მოგვიყვები რაზე ვსაუბრობთ დღეს საქმიანი ეთერში. დილა მშვიდობის ანა ბექა მიხარია თქვენთან ყოფნა ესე უნდა დავიწყო ყოველთვის კი დღეს მინდა რომ ერთად გავაანალიზოთ ეს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 4.7%, რომლითაც 2018 წელს ეკონომიკა გაიზარდა საქართველოში და ამას ამბობს საქსტატის წინასწარი მონაცემები. მთავრობის თავდაპირველი პროგნოზით მთლიანი შიდა პროდუქტი გასულ წელს 4.5%-ით უნდა გაზრდილიყო, თუმცა მოგვიანებით მთავრობამ ის 5%-მდე გაზარდა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით საქართველოს ეკონომიკა 2018 წელს 5.5%-ით უნდა გაზრდილიყო. საერთოდ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ საქმის კურსთან თქვა, რომ 4.7%-იანი ეკონომიკური ზრდა არის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი. ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი კიდევ უფრო შორს წავიდა ამ შეფასებებისას და თქვეს, რომ საქართველო რეგიონში ლიდერია, მაგრამ ეს არ ხდება ბოლო პერიოდის წლების განმავლობაში კარგად დამახსოვრებული ფრაზა არის მათთვისაც და უკვე მსმენელებისთვის. ნამდვილად, ანა, ყველას გვაქვს ეგ ფრაზა ყურში, რომ საქართველო არის ლიდერი, თუმცა რიცხვები მაინც სხვა რამეს ამბობენ. რეგიონში რა კონფიგურაციითაც არ უნდა ავიღოთ ეს სივრცე და ვის განმარტებასაც არ უნდა დავეყრდნოთ, საქართველოს ლიდერი არ გამოდის. სულთლად უშუალო მეზობლების დონეზეც კი თუ დავწვრილმანდებით, სომხეთი გამოდის ლიდერი და არა საქართველოს 2018 წლის მონაცემებით. თუმცა ეს ნარატივიც ხელისუფლებისგან მოდის, რომ აუცილებლად რეგიონის ქვეყნებს უნდა შევედაროთ. პირადად მე თუ მკითხავთ, ჯობია ევროკავშირის ქვეყნებს შევედაროთ, რადგან აქეთ გვიჭირავს გეზი. ბოლო 2-3 წლის ეკონომიკური ზრდის ტემპი რომ ავიღოთ საქართველოსი, ევროკავშირის ყველაზე სუსტი წევრის ბულგარეთის დონემდე მისაღწევად 12 წელიწადი მაინც დაგჭირდება. შედარებით უფრო ფეხზე მდგომი პოლონეთის დონემდე კი 2042 წლამდე ვერ მივალთ. თან ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ქვეყნები არ გაჩერდებიან და არ დაგვიცდიან, როდის დავეწევით ჩვენ. ამიტომ 4.7% არანაირად არ გამოდის კარგი მაჩვენებელი და არც საკმაოდ კარგი. ნიკოლოზ გაგუას არგუმენტი, რომ თურქეთის პრობლემები ისევ ახდენს გავლენას საქართველოს ეკონომიკაზე, ცხადია სიმართლეა, მაგრამ ეკონომიკაში შედეგებს ვერ განვიხილავთ კონტექსტიდან ამოგლეჯილად. კითხვები ჩნდება, რისთვის გავაფორმეთ მაშინ DCFTA, რისთვის გავაფორმეთ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, როდის უნდა მოიტანოს ამ ყველაფერმა ჩვენი ვაჭრობის რეალური დივერსიფიკაცია და დაბალანსდეს ეს გარე შოკები. თუ იმით დაბალანსდება, რომ DST-ს ქვეყნებთან იზრდება ვაჭრობა და მათ შორის ყველაზე მაღალი წილი აქვს რუსეთს, საქართველოს ოკუპანტ და მტერ სახელმწიფოს. მაგრამ ამასაც რომ თავი გავანებოთ და ვთქვათ, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებზე ხელის მოწერა ერთია და მათგან ეფექტის მიღება მეორე, რომ ამას დრო სჭირდება ჰარმონიზება და ასე შემდეგ, რაც ნამდვილად ასეა. შევხედოთ რა ხდება მარეგულირებელ ნაწილში. ყველაზე ახალი რა ხდება საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებით, ამ თემაზე დღეს კობა გვენეტაძე ისაუბრებს პარლამენტის წინაშე, ცხადია ანალიტიკაც შეეხება ამ თემას და ბიზნესიც, რომელიც ხმამაღლა ლაპარაკობს იმ დამანგრეველ შედეგებზე, რაც პირადად და უშუალოდ მათ შეეხოთ, მაგალითად იგივე ირაკლი როსტომაშვილმა თავის Facebook გვერდზე დაწერა ამას წინათ, რომ 8000 დასაქმებულით ნაკლები შეიძლება გვყავდეს მხოლოდ მშენებლობის დარგში. და სხვათა შორის სწორედ მშენებლობის დარგია საქსტატის წინასწარი მონაცემებით ის დარგი, რომელიც კი არ გაიზარდა პირიქით შექმნით. ზუსტად და საინტერესო არის, რას ვიღებთ პასუხად აი ამ ყველაფერზე, რასაც ჩვენ ვაკვირდებით ეკონომიკის მინისტრისგან. ციტატა შემიძლია წავიკითხო BMG-ს ვებგვერდიდან. ამას ამბობს ეკონომიკის მინისტრი, ამაში უცნაური არაფერია, რომ შემოგვაქვს რეგულაციები და შემდეგ კორექტირება შეგვაქვს. ეხლა იგივე რომ მკითხოთ კერძო სექტორსაც. ანუ ის კარგავს საკუთარ შემოსავლებს, კონკრეტული ფასი უჯდება თითოეული ასე მერე რომ კორექტირება სჭირდება რეგულაცია. ამ ქვეყანაში არც რეგულირების გავლენას ვითვლით, არც რეგულირების ტვირთს. უბრალოდ ბნელში ვაფათურებთ ხელს და რა მოხდა თუ ვიღაცას ამაში ძვირი ფასის გადახდა მოუწევს, სინამდვილეში ვიღაც კი არა ამ ფასს თითოეული ჩვენგანი იხდის. ეკონომიკის მინისტრის ცნობილი ფრაზა, ეკონომიკური ზრდა თვითმიზანი არ უნდა იყოს, რომელიც ვთქვათ, რომ იმ კონტექსტში ითქვა, რომ მთავარია ეკონომიკა იყოს ინკლუზიური, მაგრამ
რა უნდა იყოს ინკლუზიური თუ დოლათი ვერ დაგროვდება. ისედაც 9 მილიონი ადამიანი ვარ ჩვენთან ქვეყანას და სადამდე შეიძლება ჩვენი დაბეგვრა პირდაპირ თუ ირიბი თუ ფარული გადასახადებით და რამდენს გავწუდებით საბოლოოდ. მესმის ბექა რომ ეს ჩვენი კითხვები უკვე პრაქტიკულად რიტორიკული კითხვები ჟღერს იმდენჯერ გვიწევს ამ კითხვების დასმა, მაგრამ იქნებ მაინც ვიტოვებ იმედს რომ რაღაც მომენტში მივხვდეთ რომ თუნდაც აი სულ ახალი დღესასწაულის წილხვდომელობა, ხო? წილხვდომელობის დასვენების დღეს გამოცხადებასაც სჭირდება უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა, რომ არ შეფერხდეს განვითარება. ძალიან საინტერესო დღესასწაული, ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი თქმის სურვილი გამოჩნდა, მაგრამ ისევ წილხვდომელებიდან გამომდინარე, მაგის მადლმა დამიფარა, რომ მაინც თავი შევიკავე. სხვა ყველა კომენტარი სეგან, მაგ ნაწილში ნაკლებ პრობლემას ხედავ. არა, მე მგონია რომ ძალიან დიდი პრობლემაა. დასვენების დღის გამოცხადებაში? დასვენების დღე 2012. არ აქვს მნიშვნელობა ზოგადად, ანუ როცა მთავრობის საქმე არის დაჩქარებული წესით პარლამენტისთვის მიმართო, რომ წილხვდომელების დღე იყოს დაწესებული რაღაცა. არ ვიცი, ეს ერთ უბანში იყოს ამაჟორიტარო არჩევნები და კიდე კარგად რამდენიმე უბანში არ გვიწევს, თორე კაცმა არის ეს რამდენი დღესასწაული გვექნებოდა, მაგრამ ამას გარდა იმდენი სასწაული კანონპროექტი იყო პარლამენტში ბოლო დროს, ზოგი კენჭისყრის შემდეგ გაგრძელებული და უკვე სესიამდე მისული და ზოგი თავში ჩავარდნილი რომ არ მგონია რომ ეხლა რაღაცა ეს განსაკუთრებული გამოვნება იყოს აქაც წილხვდომილობა დაგვეხმარა ალბათ რომ რიგ შემთხვევებში რაღაცეებმა უბრალოდ ვერ მიაღწია იქამდე რომ სასესიო კენჭისყრამდე მისულიყო. ბექა, ანუ აი დასვენების დღეები ეკონომიკაზე ხო, ანუ როგორ მოქმედებს? შეიძლება საერთოდაც არ მოქმედებდეს უარყოფითად, იმიტომ რომ დაუშვათ ხარჯვა იზრდებოდეს, ანუ იმ დღეს ვსაუბრობდით ზუსტად ამ თემაზე. შეიძლება ასეც მოხდეს, მაგრამ ხარი არის რომ ჩვენ ეს არ ვიცით. და ძალიან ბევრი დასვენების დღეების რაოდენობით მე მახსოვს ადრე შოთა დიღმალაშვილის დღეს რიცხვი ჰქონდა ამაზე მომზადებული, მოწინავეები ვართ და რადგან გვიყვარს მოწინავეობა, ამ რაოდენობის ნაწილში, არა, ამ შემთხვევაში მსოფლიო მასშტაბით ვთვლით ხოლმე ჩვენ ეგეთ რაღაცებს. ნუ არ ვიცი, ალბათ მე მაგას შეგვიძლია პლუსი დავინახოთ. რიტორიკული კითხვა კიდე ბევრი დარჩება და ალბათ შეფასებად შეიძლება იყოს ბევრი ემოციური ამ რიტორიკულ კითხვებს მიღმა არსებული სერიოზულად განსახილველი საკითხებისა, მაგრამ ჩვენ უფრო სერიოზულად ვუდგებით ხოლმე ამ რიტორიკულ კითხვებსაც. მათ შორის რა გვაფერხებს განვითარებაში იყო კითხვა, რომთან დაკავშირებითაც რესტორან პელაგონში, BMG-ს ლანჩის ფარგლებში, რევაზ ვაშაკიძე, ცეზარ ჩოჩელი, ირაკლი ლექვინაძე, გიორგი ისაკაძის მასპინძლობისას მსჯელობდნენ. გიტოვებთ BMG-ს ლანჩს, რომელიც უქმეებზე დაგიტოვებთ საფიქრალს თქვენს, ჩვენ საქმიანი დილას ამით ვასრულებთ, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და აუცილებლად უნდა დაელოდოთ ანალიტიკის ეთერებს. მნიშვნელოვანი თემები გელოდება წინ. ნახვამდის. ხوار გაგიახლებიათ ბატონო ირაკლი, ხوار გაგიახლებიათ ძალიან საინტერესო ჩამონათვალი თემატიკა თქვენი დაკვირვებისა. რა აწუხებს ყველაზე მეტად ბიზნესს, ან რა ტიპის გაახლება წერით, მაგრამ ჩემი კითხვა, ვიდრე ქვეყნის თავარ მეწარმეებთან გადავალ, არის შემდეგი. თქვენი აზრით რა აფერხებს განვითარებას საქართველოში ამჩე? მე ამ თემაზე მინდა ვისაუბრო თქვენთან, ბატონ ცეზართან და ბატონ რეზოსთან. განვითარება ბიზნესის კუთხით, გეტყვით ახლა იმ ერთ წლიან გამოცდილებას, რაც ჩვენთან დაგროვდა, თემები ძალიან ბევრია და მრავალფეროვანია, რაც საკითხების, შეკითხვების თუ პრობლემების სახით მოდის ჩვენთან, სისტემურად რომ დავაჯგუფო, სამ ძირითად თემას გამოვყვა. პრინციპში ჩვენ ამაზე გვისაუბრია, მაგრამ აი მცირე გადაჯგუფებას გავაკეთებ. ალბათ პირველი და ყველაზე მთავარი არის მაინც ეს ბიუროკრატიული რგოლების საშუალო სექტორში, სახელმწიფო სტრუქტურების საშუალო რგოლებში, იმიტომ რომ პირველი პირების დონეზე აბსოლუტურად გახსნილობის მაღალი ხარისხია, საკითხის გაგების ძალიან მაღალი ხარისხია, თუმცა აი როდესაც მივდივართ უკვე გარკვეული გადაწყვეტილებების შესრულებამდე აქ ჩერდებით და ჩვენ აი ძალიან ბევრი შემთხვევა გვაქვს, როცა გვიწევს როგორც ცენტრალურ დონეზე, ასევე მუნიციპალურ დონეზე აი ამ საკითხებთან მეტი პრესინგი, რომ საკითხი გავიდეს ქვეყანაში. თუ ნაკლები კომპეტენცია და უნარი გადაწყვეტილების. მე არ ვფიქრობ, რომ მარტო კომპეტენტური ადამიანები ზიან ზოგადად სახელმწიფო უწყებების საშუალო რგოლში, უბრალოდ რატომღაც ვერ იღებენ გადაწყვეტილებას. რატომღაც არის ძალიან დროში არის გაწელილი ეს ყველაფერი, ან იმდენად ბევრი შუალედური და ბუნდოვანი პასუხია, რომელიც არ იძლევა საშუალებას, რომ დროში ბატონ რეზოს აქვს ეს გამოცდილება, დარწმუნებული ბატონ ცეზარსაც აქვს, სხვადასხვა უწყებებთან გამოცდილება და ეს არის მთლიანობაში რო ავიღოთ. დავარქვათ პირველ ბიუროკრატია. კი, ბიუროკრატიული პროცედურების საშუალო რგოლებში სახელმწიფო უწყებებში. მეორე ეს ალბათ ყველას ქონია ამ საკითხთან შეხება, ეს არის სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხები და ვადები, როდესაც აი ძალიან დროში
გაწელილია საკითხები და გადაწყვეტილებებია ზოგჯერ ისეთი, რომელიც ბიზნესის ბოლოდინებს გარკვეულწილად კითხვის ნიშნებთან მიყავს ბიზნესი, საშუალოდ არის ალბათ 1 წელზე მეტი და 1 წელი ალბათ კარგი დროა, 1-დან 3 წლამდე პროცესები, როდესაც ის არ გადის ბოლოში და ყველა წუხილი არის ბევრისთვის და მე იმედი მაქვს, რომ რეფორმები, რომელიც ამიმართულებით არის, ამას უპასუხებს გარკვეულწილად არბიტრაჟი, მედიაცია თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მესამე ჩვენ აი ყველაზე ხშირი შეხება, რასაც გქონდა, რასთანაც გქონდა 2018 წელს. ეს იყო კასკადი რეგულაციების, რომელიც ხშირად შეიძლება საჭირო და გარკვეულ მიზანს ემსახურება, მაგრამ რატომღაც არის ყოველთვის სურვილი, რომ იყოს იმ პროპორციაზე მეტი, ვიდრე შეიძლება ეს ბიზნესმა ტვირთად აწიოს და რა ვიცი, აი წლის დასაწყისიდან შრომის უსაფრთხოების კანონმდებლობით რო დავიწყოთ და საბანკო რეგულაციებით დავამთავროთ, აი ძალიან ხშირად იქ პროპორციები იყო ბევრად უფრო მაღალი და ტვირთის კუთხით. ბიზნესისთვის ეს იყო საკმაოდ ისეთი რთული, ვიდრე ის რომ დაუშვათ, ანუ შესაძლებლობებია მნიშვნელოვანი, ხო, ეხლა შეიძლება ევროპული რეგულაციების პროპორცია პასუხობს იქაური ბიზნესის შესაძლებლობებს, ჩვენთან ეს ტვირთი ბევრად უფრო მეტია ვიდრე ბიზნესის შესაძლებლობა და მეორე თვითონ იმპლემენტაციის პროცესი, კომუნიკაცია ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა გქონდა 18-ში წლის დასაწყისში, როდესაც მოვითხოვეთ მთავრობისგან გადადება რიგი რეგულაციების, იმიტომ რომ უფრო მეტი დრო გქონოდა შედარებით ბუნდოვანი საკითხებისთვის, უფრო მეტი სიცხადის მოფენისთვის. ბიზნეს ომბუდსმენი და მის სამსახური ასახელებს ამ სამ თემას, ბატონ რეზო, ბატონ ცეზარ, თანამიმდევრობით ესე დავიწყოთ. სასამართლო სისტემა, რეგულაციები, ახალი ძველი, მაგრამ ძირითადად მაინც მოჭარბებული ახალი ნაკლები კომუნიკაციის ფონზე, როცა ელემენტარულად ობიექტებმა და სუბიექტებმაც არიციან, რასთან არის საქმე და მესამე თემა თავად ბიუროკრატია, როგორც ასეთი, მასში გაერთიანებული ყველა ის დეტალი, რაზეც ბატონ ირაკლი საუბრობდა. თქვენი ვერსია, ამას ამატებთ რამეს, აკლებთ? რა აფერხებს განვითარებას? დავამატებ. ჩემი აზრით სხვა კუთხიდან, კეთილ კუთხიდან, რომ რატომღაც თავრობაში თვლიან არიან ადამიანები, რომლებიც თვლიან უფრო კარგად იციან იგივე ბიზნესი და იგივე ადამიანს რა უნდა, ვიდრე ადამიანმა. მე გეტყვით ახლა რას. მაგალითად ეს ბოლო დროს, ვთქვათ, აი რომ ჭარბობალიანობაზე რომ ვლაპარაკობ დიდად, ეს თავრობამ ჩათვალა, რომ ეს არის ფუნდამენტალური პრობლემა. გეტყვით, რომ და ამის შედეგად მიიღეს მთელი რიგი გადაწყვეტილებები ეროვნულმა ბანკმა, იქ ფინანსთა სამინისტრომ, იგივე ბანკებმა და რაღაცა. და ის მე გამახსენდა ძალიან ისი მე თქვენთან შედარებით ყველაზე ძავანი ვარ. როდესაც ეს კომუნისტური პარტია იყო, რომელმაც იცოდა რა უნდა ადამიანს. ყველამ და რაღაცა დადგენილებს ღებულობდა, გადაწყვეტილებებს ღებულობდა და რაღაც ფორმას აკეთებდა და ფაქტობრივად სახელით ხალხის მაგივრად და რაღაც. ეხლა მე რატომ გეტყვით ახლა ჩემ მოსაზრებას მე დაახლოებით ამაცინათ უყურებდი, რამდენი აქვს საქართველოს ვალი. მე გეტყვით რომ თქვენთანაც და სხვანაც უყურებდი და აღმოაჩინე რომ ვალი ძალიან დიდია. მთელი აგრეთვე სახელმწიფოს ეროვნულ ბანკს ძალიან ცოტა აქვს, მაგრამ კიდევ ბანკებს ყველაფერს. კერძო სექტორის გაცილებით მძიმე მდგომარეობაშია და ამასინათ მე ფინანსთა მინისტრის მოადგილე გამოვიდა და ჩვენ რომ მაქსიმუმ 4-5% გავითარდებითო. ეხლა ის ვალი რო შეადარო და რა მოხდება ქვეყნის ბანკროტობა. ქვეყნის ბანკროტობა მოხდება, იმიტომ ამ ვალს ჩვენ ვეღარ გადავიხდით. მე გეტყვით მთელი საქართველო მთავრობაც პირადად და ყველაფერს. ეს გამოიწვევს აი საბერძნეთის ეფექტი რო იყო საერთოდ ბანკების გაკოტრდა და ყველაფერი. და ჩემი აზრით ჯობია იგივე ფინანსთა სამინისტრომ, იგივე ეროვნულმა ბანკმა, თვითონ მთავრობამ რო უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს იმ ვალებს, რომელსაც სახელმწიფოს აქვს. ეს იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძიმედ მდგომარეობაში არ ჩავარდეთ. რაც შეეხება ვალებს, რომელიც აქვს ფიზიკურ პირებს და რაღაცებს, ისინი თვითონ მიხედავენ და ჩემი აზრით, მათ ზედმეტი რეგულირება და რაღაცები ეს დადებიც არაფერს არ მოგცემს. ეს ერთი მოვლენა. მეორე დიდი მოვლენა არის, რაც ჩემი
გადასახედიდან გეტყვით, რომ როდესაც სახელმწიფოში ჩდება ბევრი ბიუჯეტური თანხა, ზოგიერთი სამინისტროები რაღაცები იწყებენ პროგრამების გაკეთებას და იმათმა უფრო კარგად იციან, როგორ გააკეთონ ბიზნესი. ვის დაეხმარო, როგორ დაეხმარონ რაღაც. ეს ჩემი აზრით არასწორია. უფრო ესე პრობლემებს იწვევს, იმიტომ რომ საქართველოში უნდა შეიქმნას ყველაფერი კონკურენტუნარი არის, იმიტომ ჩვენ ვართ ისეთ გარემოში, ჩვენ არ შეგვიძლია შექმნათ არაკონკურენტული პროდუქტი. და ამიტომ ეს ფული ხარჯება და შესაბამისად ეს შედეგს არ მოგცემს. ეს ძალიან ცუდი არის. ანუ ცედა, რას დავამატებთ? დამატებით თითქმის ვეღარაფერს ვერ დავამატებთ, ძირითადად ნათქვამი იყო, პირველი ყველაზე დიდი ტერი ჩვენი ეკონომიკის ეს არის ბიუროკრატია, ცალსახად პირველი. ცალსახად და გადაწყვეტილების მიუღებლობა. ხშირ შემთხვევაში ჯობია რომ ცუდი იყოს გადაწყვეტილება, მაგრამ ეს მიღებული იქნეს, მაგრამ მთელი უბედურება ის არის, რომ არც ცუდი არ არის მიღებული და არც კარგი. მეორე სასამართლო და მესამე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ რეზოს პროგრამებთან დაკავშირებით. პროგრამები თუ მაინც და მაინც გვინდა რომ ქვეყანაში გამახორციელოთ, რომ მოვახდინოთ ეკონომიკაში ჩარევა, რომ ეკონომიკის სწრაფი ზრდა მოხდეს, უნდა გავაკეთოთ მაშინ პრიორიტეტები. რომ რა გვაქვს ისეთი პრიორიტეტი, რომელიც ჩვენს ეკონომიკაზე ზემოქმედების ეფექტს დადებითს მოგცემს. დღეს რო გადავხედოთ ამ დაფინანსებულ პროგრამებს, აღმოვაჩენთ, რომ მაღალ ტექნოლოგიური წარმოებების შექმნა თურმე შესაძლებელია 9 მილიონ ლარად, 600 მილიონ ისა 600.000 მილიონ ნახევარია მაქსიმალური ოდენობა. აქ უნდა იყოს გამიჯნული, რომ არ შეიძლება ადამიანებს ვთხოვდეთ, რომ გააკეთონ მაღალ ტექნოლოგიური წარმოებები 1.5 მილიონ ლარად. ეს ადამიანები თავიდანვე განწირული ყავს დასაღუპავად. ამას ჯერ კიდევ 2008-9 წლებში ლაპარაკობდი, როდესაც იაფსესხის პროგრამა შემოვიდა, რომ ნებისმიერ თემას უფინანსებდნენ და მე ეს ხალხი გახდა დასაჭერი. დღესაც ანალოგიურ პროცესებთან გვაქვს ხშირ შემთხვევაში საქმე ვთხოვულობთ ვაფინანსებთ რაღაცა წარმოებებს, რომელიც ფაქტიურად ვერც კონკურენციას, ვერც პროდუქციის ხარისხს, ვერაფერს ვერ პასუხობს და ვერაფერს ვერ შეესაბამება. ფაქტიურად სახელმწიფომ გაიღო თანხა, რომელმაც არანაირი ეფექტი არ მოიტანა. დღეს ჩვენ რო ნახოთ, ალბათ 1.600-700 პროექტი იქნება დაფინანსებული. ეს თანხა არის ბიუჯეტიდან. რომლის ეფექტი ეკონომიკაში არის, 0-თან ახლოს. შეიძლება 1% ან 2%. მაგრამ თუ ჩვენ რეალურად ამ ფულს მიმართავდით იქ, სადაც მას შეეძლო ეფექტი მოეხდინა, დღეს გაცილებით უკეთესი სიტუაცია გვექნებოდა. ბევრად. რომ თუნდაც ის დარგები გვექნებოდა წამოწეული მაღალ ტექნოლოგიური ტექნოლოგიებით, რომელიც საჭიროებს დღეს. დღეს ქვეყანაში არ არის ერთი ნორმალური, დაუშვათ სიტყვაზე ვამბობ. კერამიკის გადამამუშავებელი წარმოება არ არის კონცენტრატები, მაგალითისთვის ვამბობ. და ესეთი მრავალი შეიძლება ვთქვა, რომელიც თუ ჩვენ შევქმნით, შესაბამისად შეიქმნება ადგილობრივი პროდუქცია, რომელიც ჩაანაცვლებს ისნებოდა ღირებული. დასაქმებიან ადამიანები. და ჩვენ იმის მაგივრად, რომ 5-6 წელიწადში გავაკეთოთ რეალური წარმოება, რომელიც ეფექტს მოახდენს, ჩვენ ვაფინანსებთ 100, შეიძლება 150, რომელიც არანაირ ეფექტს არ იძლევა და ვერც მოგცემს. იმიტომ რომ რანაირად უნდა განსაზღვროთ, კლასიფიკაცია უნდა მოხდეს, თუ რომელი დარგებია, სადაც პატარა თანხით შეიძლება ეფექტის მიღება. იგივე ბაღების გაშენება, მაგალითად, თანახმოვარ და მხარს უჭერო გაშენდეს. მაგრამ რაც შეეხება გადამამუშავებელს, იქ უკვე სერიოზულ პროექტებზე უნდა იყოს საუბარი, რომ აქ მოწეული პროდუქცია სერიოზულმა წარმოებებმა გადაამუშავა, რომ ჩვენ მივიღოთ ევროპაში კონკურენტული პროდუქცია. სხვანაირად ეს ფული არის დაკარგული, რაშიც აბსოლუტურად ვეთანხმები.